ფორუმის მესამე დღეა. Როგორც თქვენთვის ის არის ცნობილი, ფორუმი გახსნა ჰორვატიელმა ფილოსოფოსმა სრეჩკო ჰორვატმა, რომელმაც წაიკითხა საჯარო მოხსენება დემოკრატიის დასასრული. გუშინ ჩვენ ქონდა ძალიან საინტერესო დისკუსიები სოციალური უთანასწორობის საკითხებზე. Да, ძირითადი ნაწილი, ძირითადი თქვენ ნაწილი დღევანდელი აუდიტორიის ამ მოხსენებებს ესწრებოდა. Да, მეორე საკითხი, მეორე მნიშვნელოვანი თემა ჩვენი ფორუმის, ეს არის რელიგია და პოლიტიკა, რომელიც დღეს იგივე ფორმატით წარიმართება. ჩვენი პირველი მომხსენებელი, როგორც თქვენ, რასაც თქვენ პროგრამიდანაც გაეცანით, არის თამთა ხალვაში, რომელიც სირცხვილი, როგორც მარგინალობაზე ისაუბრებს და თამთა შემდეგ მოხსენებას გიორგი მაისურაძე გააკეთებს თემატიკით მართლმადიდებლური ეთიკა და პოსტსოციალისტური კაპიტალიზმი. მანამდე მე მცირე შესავალ სიტყვა მინდა წარმოგიდგინოთ ამ თემატიკასთან დაკავშირებით და შემდგომში თამთა ხალვაშის მოხსენებას მოუსმენთ. ბევრს ფიქრობდი იმაზე, დაახლოებით როგორ შეიძლებოდა სიმბოლური ტექსტი წარმომედგინა გახსნისთვის და გამახსენდა ბენიამინის ტექსტი ისტორიის ცნების შესახებ, რომელიც იწყება ძალიან ასეთი სიმბოლური და მნიშვნელოვანი შესავალით, როცა ის ლაპარაკობს ეგრეთ წოდებულ ავტომატზე, რომელიც თამაშობს ჭადრაკს. Да, ერთი შეხედვით ამ ოთახში, რომელიც ამ თურქული ესთეტიკით არის მოწყობილი, ეს არის გაშლილი დიდი სუფრა და თოჯინა, რომელიც თურქულ სამოშია შემოსილი. ის ჩილი მსეწევა და ყველა ვინც კი მოდის მოთამაშე მაგიდასთან, ის ყველას ამარცხებს. Და ამის შემდეგ, ვთქვათ, აღწერილია ეს, რომ მთელი ოთახი სარკეების ეფექტით არის მოწყობილი და ის ვერავინ ვერ ხედავს სინამდვილეში ვინ არის ამ ავტომატის უკან. Და ამ ავტომატის უკან აღმოჩნდება კუზიანი ლილიპუტი, არ ვიცი ეს რამდენად ეთიკურია ეს ლილიპუტი ხო, ალბათ. ჯუჯა, რომელიც ბენიამინის განმარტებით, ეს არის ის უშნო და პატარა თეოლოგია, რომელსაც თავის გამოჩენაც კი არ უნდა. სინამდვილეში მიუხედავად იმისა, რომ ლიბერალურ დემოკრატიაში აქტიური ეთიკო ლაპარაკი საზოგადოების პოლიტიკური სისტემის სეკულარიზებაზე და რელიგიის განდევნაზე პოლიტიკური საჯარო სივრცეებიდან, ჩვენ რეალურად დავინახეთ, რომ სწორედ ლიბერალური დემოკრატიის კრიზისმა, პოსტპოლიტიკურმა მდგომარეობამ, როგორაც ამას თქვათ იგივე ჟიჟეკი და სხვა ავტორები აღწერენ, სინამდვილეში განაპირობა პოლიტიკური პროცესების ნატურალიზება და რელიგიების დაბრუნება. ამ პროცესებზე მშელობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო, თუმცა სამწუხარო არის ის, რომ ჩვენ რეალურად სხვა რეალობაში ვართ და მიხედავთ იმისა, რომ ჩვენ ბევრს ფიქრობთ რელიგიაზე, იმიტომ რომ იცით, რომ მუშაობთ კიდეც, რაღაცნაირად ჩვენ ორ პარალელურ დროში ვარსებობთ. ერთის მხრივ ჩვენ ვაანალიზებთ, თქვათ, დასავლურ საზოგადოებებში მიმდინარე მოვლენებს, თქვათ, იქ მეორე ასპექტია, თქვათ, იგივე ისლამური კომუნიტების და თქვათ, ისლამის როლი და თქვათ, აი ამ საკითხების შეპირისპირება, თავად პოსტსეკულარული მდგომარეობა დასავლურ საზოგადოებებში, მაგრამ ჩვენ აბსოლუტურად სხვა რეალობაში ვართ და რეალურად ის თეორიული ჩარჩოები და კრიტიკები, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ, თქვათ, სხვა, თქვათ, ფრანგული საზოგადოების ან სხვა საზოგადოებების კრიტიკისთვის, რაღაცნაირად ჩვენ არ გვადგება და მიხედავთ იმისა, რომ ცალკე შემთხვევებში შეიძლება უშუალოდ მე ესეთი კაცრი სეკულარისტი არც ვიყო, რაღაცნაირად ჩვენს რეალობაში ის დისკურსი თუ შეფასებები, რომელსაც მე ვიყენებ, არის მკაცრად სეკულარული. ამდენად ეს ორ პარალელურ დროში არსებობა, მე მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია გასააზრებლად, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ცალკეული ჯგუფები და მათ შორის მემარცხენე ჯგუფები, როდესაც რელიგიის და პოლიტიკის საკითხებზე მსჯელობენ, ისინი ხშირად სწორედ სხვა კონტექსტების თეორიულ, თქვათ, კრიტიკას ან ანალიზს იყენებენ, რომელიც რაღაცნაირად რელევანტური ჩვენს დროში არ არის. რაც შეეხება საქართველოს, თქვათ, ჩვენს რეალობას, რომ დაუბრუნდეთ, ჩვენს რეალობაში ეკლესიის როლის, დომინაციის და რელიგიურობის აღზევებაზე, როცა ვლაპარაკობთ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია საბჭოთა და პოსტსაბჭოთა გამოცდილებები.
პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას, რომ მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა კავშირში მოხდა სეკულარიზაცია მნიშვნელოვნად და მოდერნიზაციაც ჩვენი საზოგადოების, რეალურად პოლიტიკური სისტემა საკრალურობით და რელიგიური მექანიზმებით ოპერირებდა. და პრინციპში ის იმიჯები, ხატები, ენა, პარტიული მოქმედება ძალიან გავდა საეკლესიო რელიგიური ოპერირების, ვთქვათ, მექანიზმებს, ხო? ამდენად ძალიან ხშირად ეს რამდენად სწორია თეორიულად მე არ ვიცი, მაგრამ ძალიან ხშირად მე მაგონებს ეკლესიის მდგომარეობა რეალურად, აი თქვათ, იმ მიბაძვას თუ გამეორებას ტოტალიტარული სისტემების, რომელსაც აქვს, ვთქვათ, რომელსაც აქვს კულტი, ვთქვათ, იგივე პატრიარქის სახით, რომელიც იყენებს მკაცრ იდეოლოგიას, რომელიც ტოტალურად ყველა სფეროს მოიცავს ცხოვრების, ეს იქნება, ვთქვათ, სექსუალობის კონტროლიდან, ოჯახის საკითხებიდან დაწყებული საჯარო სივრცეების ინდოქტრინირებით, და რომელიც აბსოლუტურად ექსკლუზიურია და გამორიცხავს ნებისმიერ სხვა აზრს საკითხების განხილვაში. რა თქმა უნდა, სინამდვილეში ეს წმინდა ტოტალიტარული საზოგადოება ჩვენ 50-იან წლებში ქონდა და ამის შემდეგ ტოტალიტარიზმზე ლაპარაკი ბევრი თეორეტიკოსის შეფასებით სწორი არ არის, მაგრამ შეიძლება ეკლესია, რომელმაც სერიოზული ტრავმები მიიღო სწორედ ამ პერიოდში, აი ამ ტრავმატული მეხსიერებიდან არ გამოვიდა და სწორედ ეს დარჩა მის ცნობიერებაში და ის სწორედ ამ გაგებით შეიძლება დაემსგავსა იმ მტერს, რომელიც, ვთქვათ, მას იმ პერიოდში რეალურად ანადგურებდა კიდეც. ამდენად პირველი საკითხი არის ეს, რომ ეკლესიამ უბრალოდ არ აქვს გამოცდილება სხვა პოლიტიკურ კონტექსტში არსებობის გარდა, ვთქვათ, ტოტალიტარული რეჟიმებისა, სადაც ის ყოველთვის დევნილი იყო და დღესაც ძალიან ხშირად ის იყენებს არგუმენტს, რომ ის არის დევნილი ეკლესია, მიუხედავად იმისა, რომ სინამდვილეში ის მას აქვს სერიოზული პოლიტიკური ძალაუფლება და ის რეალურად ძალიან მდიდარი და კაპიტალისტური ინსტიტუტია, რომელზეც ჩვენ ვერ ვიტყოდ, რომ რაღაცნაირად ის დევნილი ეკლესია. ამის მიუხედავად, პრინციპში ეკლესია გუშინაც ვისაუბრებთ ამ საკითხზე, ძალიან აქტიურად იყენებს მაგალითად პოსტმოდერნული საზოგადოებების კრიტიკას, ლიბერალურ დემოკრატიაში არსებულ კრიზისებს, იდენტობის პოლიტიკის კრიტიკას და რაღაცნაირად ხშირად მისი კრიტიკის მიზეზებში ჩვენ ვემთხოვით, ან მე ხშირად ვფიქრობ, რომ სწორია მასი კრიტიკა, მაგრამ ამის უკან რეალურად ეს არის იდეოლოგია, რომელიც არ არის, მე ვფიქრობ, მართლმადებელი საქართველოს მართლმადებელი ეკლესიის მიერ მოგონილი და სინამდვილეში, ვთქვათ, ეს იდეოლოგიები კულტივირდება იგივე რუსეთის ეკლესიის მიერ, რომელიც ასევე მეორდება მოლდოვის ეკლესიაში, რუმინეთის ეკლესიაში და ასე შემდეგ, და ამდენად საუბა რეალურად ის ამ იდეოლოგიურ ნიღბებს იყენებს საკუთარი ძალაუფლებისთვის და ეს კონსერვატიული, რომელიც ხშირად კონსერვატიულით არ არის მგონი, ვთქვათ, აი ამით ფუთავს და რეალურად ის, მე ვფიქრობ, რომ ძალიან პრიმიტიული ინსტიტუტია, რომელიც მუდმივად ახდენს ერთის მხრივ ძალაუფლების დაგროვებას, მეორეს მხრივ კაპიტალის დაგროვებას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ის ეკლესია, რომელიც რეალურად არ არის ტრანსფორმირებული ეკლესია, იმიტომ რომ ეს არ უმუშავია, ასე ვთქვათ, სეკულარულ სამოქალაქო საზოგადოებებში, ის როგორც, ვთქვათ, ეს ინფანტილური ბავშვი, მას სურს ყველაფერი მოიცვას და ყველა სივრცე დაიკავოს და ეს მისი მუდმივი ასიმეტრია საკუთარი საზღვრებიდან მოსოდა ყოველფერს და თქვათ დაკავება რეალურად არის ინფანტილიზმის ნიშანია, თუ რაღაცნაირ ფსიქოანალიტიკურ საკითხებს შემოვიტანთ. და პრინციპში ის ვინც უნდა რეფლექსია მოახდინოს ეს პოლიტიკური სისტემა და პოლიტიკური გარემო. და სამწუხაროდ პოლიტიკური სისტემის და თქვათ ისტაბლიშმენტის სისუსტე და რეალურად პოლიტიკური ხელისუფლების დაფუძნება ჩვენთან არ მოხდა, ან თუ 2003 წლის მოვლენები შეიძლება შევაფასოთ, ნუ საბოლოო წარმატებით ეს არ მოხდა და თქვათ მას რა უკავშირები მოყვა, ამაზე ეხლა არ ჩაუღრმავდები, მაგრამ ერთის მხრივ არის ფაქტი, რომ სწორედ პოლიტიკური ძალაუფლების და პოლიტიკურის დაფუძნება არ ჩანასახშივე რო ვერ შედგა, ეს რა თქმა უნდა ეკლესიის აღზე бас იწევს. რეალურად დღეს ეკლესიას აქვს სერიოზული პოლიტიკური ძალაუფლება, თუ დააკურდებით მისი ფინანსების ძირითადი ნაწილი უნივერსიტეტების გახსნაში და მათ გაძლიერებაში იხარჯება, მან ზუსტად იცის სად უნდა იმუშაოს, მას აქვს თითქმის ყველა რეგიონში უნივერსიტეტი, მას აქვს ყველა ქუჩაზე ეკლესია, რომელიც არის სერიოზული მედიუმები საკუთარი იდეოლოგიის თუ ძალაუფლების წარმოებისთვის. ამდენად
უგულებელ ყოფა ეკლესიის როგორც ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ძალაუფლების და იდეოლოგიური აპარატის, რომელიც უფრო ძლიერია ვიდრე პოლიტიკური ძალაუფლება, რეალურად ყველა პოლიტიკური თუ სოციალური მოძრაობისთვის იქნება არასწორი. ამდენად მე მაქვს იმედი, რომ დღევანდელი მოხსენებების და დისკუსიის ფარგლებში ჩვენ ამ საკითხებს კიდევ უფრო მეტად ჩაუღრმავდებით და გავიაზრებთ. თამთას მოხსენება დღეს არის, როგორც თქვი, სირცხვილი, როგორც მარგინალობა. დარწმუნებული ვარ, თამთა ზუსტად თავდაპირველად თეორიულ შესავალს გააკეთებ და შემდგომში ემპირიულად ის მუსლიმი თემის მდგომარეობაზე ისაუბრებს და იმ იდეოლოგიურ ხატებზე, რომელიც ალბათ რაღაც თვითვიქტიმიზაციის მდგომარეობაზე, რომელიც თავადამ თემს გააჩნია. თქვენ იცით, რომ ჩვენი ორგანიზაციაც აქტიურად მუშაობს მუსლიმი თემის უფლებრივ მდგომარეობაზე, მათ სოციალური და პოლიტიკური ინტეგრაციის საკითხებზე და ჩემთვისაც ძალიან საინტერესოა თამთას მოხსენება. მინდა რომ გაგაცნოთ, თამთა ის ამ ეტაპზე მუშაობს თავისუფალ უნივერსიტეტში, ის ასოცირებული ასისტენტ პროფესორია. მას აქვს თეორიული ბეკგრაუნდი სოციალურ ფსიქოლოგიაში და მან ისწავლა სოციალური და კულტურული ანთროპოლოგია ოქსფორდის უნივერსიტეტში. ის დაინტერესებულია და მისი კვლევითი და აკადემიური ინტერესის საგანს წარმოადგენს პოსაბჭოთა საზოგადოებები, რელიგია, ბიუროკრატია, ვალის ანთროპოლოგია, ურბანული მემკვიდრეობა და მე როგორც მოვისმინეთ თამთას მოხსენებები მედიაში, ის ძალიან საინტერესო თემ ურბანიზაციის პროცესებს უკავშირებს, მათ შორის თქვათ მუსლიმ თემთან დაკავშირებულ პრობლემებს და გაუცხოებებს. მე აღარ შეგაწყენთ და სიტყვას გადავცემ თამთას და კიკი. დიდი მადლობა თამთა, ძალიან დიდი მადლობა პლატფორმის გახსნისთვის და ამ დისკუსიის გახსნისთვის ზოგადად. როგორც ვიცი, თვითონ თქვენი ამ დისკუსიების სერია ეხება ჩაგრულთა უფლებებს, თუ ჩაგრული თემების მდგომარეობას. ჩემი დღევანდელი მოხსენება, თუ მოხსენება შეიძლება მას დავარქვათ, პრეზენტაცია ეხება მუსლიმ თემს. და ეხლა უბრალოდ როგორც კი მოვედი, თქვენი წიგნი ნახე, ნათარგმნი წიგნი და ბევრი საინტერესო ავტორები გყავთ ამ წიგნში შეყვანილი და პირველივე, როგორც კი გადავშალე პირველი უგვერდზე, სლავოი ჟიჟეკის ერთ-ერთი სტატიის შესავალში წერია ესეთი ფრაზა, რომ გეშინოდეს ახლობლის როგორც საკუთარი თავის. და ჩემი აზრით, ჩემი პრეზენტაცია ძალიან კარგად ეხმიანება სწორედ ამ კონცეფტს და შევეცდები, რომ სწორედ ამ მიმართულებით წავიყვანო დღევანდელი ჩემი პრეზენტაცია. ხა რასთან მინდა დავაკავშირო ეს ყველაფერი? პირველ რიგში ეს ჩემი მოხსენება დღეს ეფუძნება ჩემს სადოქტორო კვლევას, რომელიც მე კოპენჰაგენის უნივერსიტეტში გავაკეთე და ამ სექტემბერ 2015 წლის სექტემბერში დავიცავი დისერტაცია არამხოლოდ მუსლიმ თემზე, არამედ გაქრისტიანებულ აჭარლებზეც ასევე, რომელიც რაც ძალიან ისეთი აქტიური პროცესია აჭარაში 90-იანი წლებიდან მოყოლებული მუსლიმი თემი, რომელსაც ჩვენ ესე რაღაცა ჰომოგენურად აღვიქვამთ, მასიურად ინათლება ქრისტიანულად. ხო, ეს არის რაღაცა ამ სწორედ ამ პოსტსოციალისტური კონტექსტის ნაწილი და რელიგიურობის ნაწილი, რომელშიც მუსლიმ თემს მოუწია ცხოვრება პოსტსაბჭოთა საქართველოში. ეხა რადგანაც ჩვენ ახსენეს სწორედ ის, რომ ჩემი ინტერესი სოციალურ ანთროპოლოგიაში დაფუძნებულია ჩემს წინარე განათლებასთან, რომელიც სოციალურ ფსიქოლოგიას უკავშირდება და შესაბამისად ყოველთვის დაინტერესებული ვიყავი ადამიანების ემოციური დამოკიდებულებებით და ემოციური კონტექსტებით, რომელიც შეიძლება კონკრეტულმა პოლიტიკურმა, იდეოლოგიურმა ან იდეოლოგიურმა კონტექსტებმა გამოიწვიოს ადამიანებში. ამ შემთხვევაში მე ვილაპარაკებ სირცხვილის გრძნობაზე და სირცხვილის გრძნობაზე არა როგორც რაღაც ინდივიდუალურ გრძნობაზე, არამედ როგორც გრძნობაზე, რომელიც კულტივირებულია პოლიტიკურად, რელიგიურ კონტექსტში, პოსტსაბჭოთა რელიგიურ კონტექსტში, ამ შემთხვევაში საქართველოში და რომელსაც თავისი მე როგორც შემდეგ უკვე კვლევის ჩემს კვლევის
მიმდინარეობაში გამოიკვეთა, მსგავსი რამ შესაძლებელია დავიჭიროთ, ანუ სირცხვილის გრძნობა დომინანტურ საზოგადოებაში, რომელიც მართულია რაღაცა კონკრეტული რელიგიური დისკურსის საშუალებით, სხვა საზოგადოებებშიც, არა მხოლოდ პოსტსაბჭოთა, არამედ სხვათა შორის ევროპულ ქვეყნებშიც, მათ შორის იმ ქვეყანაში, სადაც მე ვცხოვრობდი, დანიაში, 3 წლის განმავლობაში, სადაც მუსლიმი თემის ინტეგრაციის პროცესი ძალიან რთულად მიმდინარეობს და შესაბამისად ბევრი არის გაუგებრობები სახელმწიფოსა და განსაკუთრებით ეხლა უკვე ტოლუთან ნაკაცთან დაკავშირებული პრობლემები კიდევ უფრო წარმოჩინდა. Მოკლედ, დღევანდელ პრეზენტაციაში შევეცდები, რომ აი ეს კითხვები, რაც ახლა თქვენ ხედავთ ეკრანზე, შეიძლება თუ არა რელიგიური, ისტორიული ან ეთნიკური იდენტობები სირცხვილის საფუძვლად გადაიქცნენ თანამედროვე ერ სახელმწიფოში, ეს იქნება სწორედ ჩემი განხილვის საგანი. და მეორე კითხვა, რომელსაც შევეცდები, რომ პასუხი გავცე, რა არის ამ სირცხვილის გამომწვევი მიზეზები და როგორია მისი გეოგრაფია საქართველოში დღევანდელ მოხსენებაში, როგორც უკვე აღნიშნე დასაწყისში, მე ყურადღებას გავამახვილებ აჭარის მაგალითზე, რომელიც იყო ჩემი კვლევის მთავარი ობიექტი და ერთი წელი მე გავატარე აჭარაში, საველე კვლევის ფარგლებში ვიყავი აჭარაში და შევძელი არა მხოლოდ ვთქვათ დისკურსული ანალიზი მომეხდინა იმ სიტუაციისა, რომელშიც აჭარო მუსლიმ თემს, ქართულ მუსლიმ თემს უწევს ცხოვრება, არამედ თვითონ ყოფაში დავკვირვებოდი, რა ვთქვათ გამოწვევებთან აქვს საქმე დღევანდელ მუსლიმურ თემს. ეხლა მინდა პატარა ვიდეო შემოგთავაზოთ, რომელიც იმიტომ რომ როდესაც პირველ რიგში მინდა აღნიშნო ის, რომ მე დისერტაცია დავწერე ინგლისურად და საერთოდ ბოლო 8 წელია თუ 7 წელია მიწევს სამეცნიერო ენასთან შეხება ინგლისურად და ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით წინასწარ თუ რაიმე ტერმინებს ან რაღაცა წინადადებებს ცოტა გაუგებრად ვიტყვი და შეგიძლიათ შემისწოროთ და ჯერ კიდე ვარ სწავლის პროცესში. მოკლედ ქართულად როგორ ჩამოვაყალიბო ჩემი კვლევა, რაც რისიც მწვენია ის მე თვითონ რომ ამ პროცესში ვარ ეხა. მაგრამ როდესაც ვლაპარაკობ სირცხულზე ხშირად და ის რომ ჩემი დისერტაციის მთავარი თემა და ანალიტიკური ჩარჩო იყო სწორედ სირცხვილი, ხშირად ჩნდება კითხვა, რომ რა სირცხვილი, რასთან გვაქვს საქმე, კონკრეტულად რა მაგალითებზე შეგიძლია გველაპარაკოთ. და ჩემი აზრით, ჩემმა ახლანდელმა მოხსენებამ, რომელიც თავისუფალ უნივერსიტეტში გავაკეთეთ სხვა ჩემს კოლეგებთან ერთად, სადაც ვილაპარაკეთ ისლამის კულტურულ პარადიგმაზე და მის გამოვლინებებზე სხვადასხვა საზოგადოებებში და როგორ შეიძლება ეს მოხდა პრინციპში აი ტერორისტული აქტების ფონზე, მოხდა ეს დისკუსია, ჩატარდა და ძალიან აქტუალური იყო ეს თემა და დღემდე არის რა თქმა უნდა. მოვახდინეთ რაღაცნაირი, გავაკეთეთ ეს დისკუსია და ამ დისკუსიის და მოხსენების პროცესში უბრალოდ დამთავრდა ეს ჩემი მოხსენება. რამდენიმე დაახლოებით ნახევარ საათში ერთ-ერთი გოგო წამოდგა, რომელსაც კითხვა ჰქონდა და ამ კითხვას დასვავს ახლა ეს გოგო და უბრალოდ მინდა რომ თქვენ თვითონ მოისმინოთ. გამარჯობათ, მოგესალმებით. მე სტუდენტი გახლავართ და ანუ აქ ჩამოსული ვარ და ნაქირავებში ცხოვრობ, ესე რომ ვთქვა, და ჩვენთან აღწერაზე იყო ერთი ქალბატონი მოსული რა და როდესაც ვკითხა, მან ყველაფერი ჩაიწერა ჩვენს სასახლე და ვკითხა სარწმუნოება და როდესაც ვთქვით, რომ მუსლიმები ვიყავით, მან თქვა, რომ ანუ ძალიან მაგრად გაგვანცხა და გვითხრა, რომ ეს სირცხვილი იყო. კიდევ მახსოვს ლექტორისგან, ლექტორმა მკითხა, თქვენო აჭარიდან ხართ და კიო და ქართული გესმითო და ძალიან შეურაცხყოფლად ვიგრძენი თავი და კი როგორ არ მესმის ქალბატონო მეთქა, იმიტომ რომ ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ თქვენ ლაპარაკობთ რაღაც სხვა ენაზეო და არა ქართული გესმის მეთქი და კიდევ ერთი ლექტორისგან მოვიდა ასეთი დამოკიდებულება, რომ დღევანდელ ცივილიზებულ საზოგადოებაში სირცხვილია, რომ ქართველი იყოს მუსლიმანიო და ეს აქ გავწყვიტე, იმიტომ რომ მე როგორ სხვა რამეზე გადადის. ეს გოგონა, დიახ, კონტექსტი რო გიცოდეთ, ეს გოგონა საქართველოს უნივერსიტეტში სწავლობს, უნივერსიტეტს ჰქვია საქართველოს უნივერსიტეტი თბილისში, მაგრამ წარმოშობით არის აჭარელი, ბათუმიდან და ამიტომაც დაიწყო ეს მოყოლა, რომ მე აქ ნაქირავებში ვცხოვრობ, ვარ ჩამოსული და წავაწყდი ასეთ შემთხვევას და თვითონ იყო ძალიან შეწუხებული, მე ამ პრეზენტაციის შემდეგ მივედი, გავესაუბრო და ძალიან
შეწუხებული, ესე იგი, მდგომარეობა იყო ამასთან დაკავშირებით. მაგრამ თავი ჩემთვის არის, ჩემი ეს თვითონ ეს შემთხვევა ჩემთვის არ იყო აღმოჩენა, იმიტომ რომ ჩემი კვლევის ფარგლებში მე ხშირად შემხვედრია მსგავსი ტიპის ტექსტები ჩემი ინფორმანტებისგან, ანუ ჩემი კვლევის ობიექტებისგან და სუბიექტებისგან უბრალოდ. და ეს არამხოლოდ თანამედროვე ერის სახელმწიფოს, პოსტსაბჭოთა საქართველოს ერის სახელმწიფოს ფარგლებში, როგორც აღმოვაჩინე უკვე ჩემი კვლევის ფარგლებში, არ იყო პრობლემა, რომ აჭარელ მუსლიმს ჰქონდა იდენტობის კრიზისი სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა პოლიტიკური რეალობის ფარგლებში. ეს იქნებოდა რუსული იმპერიის ფარგლებში, როდესაც აჭარა პირველად შემოუერთდა საქართველოს, ეს იქნებოდა საბჭოთა რელიგიურობის ფარგლებში, რომელიც როგორც თამთამ ძალიან საინტერესოდ ახსნა, თავისთავად იყო სეკულარული პროექტი, მაგრამ მას ჰქონდა თავისი რელიგიური გამოვლინებებიც, რომელზეც აქ ვილაპარაკებ, და ასევე პოსტსაბჭოთა საქართველოში, რომელიც როგორც ყველამ ვიცით, სადაც იდენტობა, ნაციონალური იდენტობა პირდაპირ დაუკავშირდა რელიგიას და მართლმადიდებლურ ქრისტიანობას ამ შემთხვევაში, რომელმაც რა თქმა უნდა შეზღუდა და საზღვარი დაუწესა იმ ადამიანებს, რომლებსაც თქვათ მსგავსი რელიგიური იდენტობის, რომლებიც მსგავსი რელიგიური იდენტობის მატარებლები არ იყვნენ. ჩემი მოხსენების და დისერტაციის მთავარი არგუმენტის, ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი, იმიტომ რომ აქ ამ პრეზენტაციაში შევეცადე, რაც შეიძლება უფრო დამეკავშირებინა ჩემი მოხსენება თქვენი ამ ფორუმის ფარგლებს და თემატიკას, მაგრამ ერთ-ერთი არგუმენტი არის ის, რომ ადამიანები შეიძლება და თემები, community-ს რასაც ეძახით, ანუ იგივე თემები შეიძლება განვიხილოთ მარგინალურად, არამხოლოდ მათი გეოგრაფიული, სოციალური, პოლიტიკური ან კულტურული სტატუსის მიხედვით, არამედ იმის მიხედვითაც, თუ ისინი დომინანტურ პუბლიკაში რა ტიპის ემოციურ გამოცდილებას იძენენ ხოლმე. და მთავარი რაც შეიძლება ჩვენ აი ამ სწორედ ამ გოგონას ასე ვთქვათ პოზიციიდან ავხსნათ, არის ის, რომ სირცხვილი შეიძლება იყოს პოლიტიკური და სოციალური კულტივაციის შედეგი. სირცხვილი შეიძლება დომინანტმა პუბლიკამ შექმნას ერთის მხრივ არადომინანტი პუბლიკის ფარგლებში და კონკრეტულ მას ჰქონდეს კონკრეტული კულტურული და რელიგიური კონოტაცია. და რაც ჩემთვის მთავარია, სირცხვილმა შეიძლება წარმოქმნას ერთის მხრივ როგორც გაერთიანების სურვილი, ანუ იმ დომინანტ პუბლიკასთან გაერთიანების სურვილი, რომელსაც რომლისგანაც ის გარიყულად გრძნობს თავს, შესაბამისად შეიძლება გახდეს თვითონ სირცხვილი, გახდეს ნაციონალიზმის წყარო და მეორე მხრივ შეიძლება ანუ ორი მხარე აქვს სირცხვილს, მეორე მხრივ სირცხვილი არის კარგი მექანიზმი იმისათვის, რომ გავრიყოთ მარგინალიზაცია გაუკეთოთ კონკრეტულ ჯგუფებს. ორიადე სიტყვით მინდა გითხრათ ზოგადად, როგორ არის თვითონ ეს თემა სირცხვილი განხილული ანთროპოლოგიაში და მე როგორ ვუკავშირებ ამას ჩვენს დღევანდელ კონტექსტს. ზოგადად საერთოდ ანთროპოლოგიაში სირცხვილისა და ღირსების, რასაც honors ეძახიან, გრძნობები ერთდროულად განიხილება. ანუ სირცხვილისა და ღირსების გრძნობა არის დაკავშირებული ტერმინები, დაკავშირებული და მას განიხილავენ როგორც რიგმა ავტორებმა, მათ შორის მაიკლ ჰერსველდი, რომელიც ამაზე ძალიან საფუძვლიანად აქვს ნაშრომები დაწერილი, განსაკუთრებით საბერძნეთის მაგალითზე, ჩამოყალიბდა ასეთი ტერმინიც, რომ არსებობს სირცხვილის საზოგადოებები და არსებობს სირცხვილი ღირსების კულტურები, სადაც შესაძლებელია ჩვენ აღმოვაჩინოთ თუ როგორ ხდება სირცხვილი და ღირსება რაღაცა კულტურის განმსაზღვრელი კატეგორია. ეს ძირითადად ანთროპოლოგიურ ლიტერატურაში განხილულია მედიტერიანული, შუააზიური და ახლოაღმოსავლური კონტექსტებში და ძირითადად დაკავშირებულია სირცხვილისა და ღირსების ცნებები, დაკავშირებულია ისეთი საკითხების კვლევასთან, როგორიც არის მაგალითად გენდერი, სექსუალობა, აგრესიული სიამაყე და საჯარო რეპუტაცია. Ну, უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ, მაგალითად მაიკლ ჰერსველდი, რომელიც
საბერძნეთზე წერს და რომელსაც აქვს ნაშრომი საბერძნეთის მთებში, ჩრდილოეთში, არსებულ თემთან დაკავშირებული, სირცხვილისა და სიამაყის ბრძნობასთან დაკავშირებული პრაქტიკები, ასე ვთქვათ, სადაც ის ამბობს, როგორ შეიძლება მაგალითად ადამიანმა, მამაკაცმა თავი იგრძნოს შეურაცხყოფილად იმის გამო, რომ მისი ფარა, ცხვრის ფარა გაიტაცა, ვთქვათ, სხვა მისმა მეზობელმა ან რაღაცა ქურდმა, რომელმაც შეურაცხყო ფაქტიურად მისი სოციალური კონტროლის ძალა, რომელიც მას გააჩნია მის გარშემო, მის სოფელში მაგალითად. რაც გამოიხატება ამ შემთხვევაში, როგორც ჰერსველდი ამბობს, სწორედ იმაში, რომ მას შეუძლია თავისი მეურნეობის, თავისი სახლის და თავისი სოციალური გარემოს კონტროლი, მის მას ხელეწიფება ამის კონტროლი. და შესაბამისად გენდერი ამ შემთხვევაში და სწორედ საჯარო რეპუტაცია აქ შემოდის, წინ მოდის, სწორედ იმიტომ, რომ რაღაცნაირად საფრთხის ქვეშ აყენებს მსგავსი პრაქტიკები, სადაც ძალიან გავრცელებულია მოპარვა, ფარის მოპარვა ადამიანებისთვის, აი ამ მაღალმთიან ბერძნულ სოფლებში, კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ამ ადამიანების მასკულინობას და ძალაუფლებას საზოგადოებაზე, რომ შეძლოს, ანუ მისი რეპუტაცია იყოს იმდენად შეუბღალავი, რომ მას არ მოპარონ ფარაც კი. Ну, ай, დაახლოებით ასე შეიძლება წარმოვიდგინოთ, ანუ ძალიან ბევრი სხვადასხვა გამოვლინება, იგივე თქვა ახლო აღმოსავლეთის შემთხვევაში შეიძლება უკვე გადავიტანოთ უფრო რელიგიურ კონტექსტში და აქ არის უკვე ქალის თემა, რომელიც თქვა საჯარო სივრცეში ქალის ჩართულობა, თქვა და მისი მუშაობა აღიქმება როგორც მამაკაცის შეურაცხყოფა და სირცხვილის ასე თქვა მაპროვოცირებელ საქმიანობად და ამასთან დაკავშირებით როგორც ეს ანთროპოლოგები, მათ შორის ვინც მე ვახსენე, მაიკლ ჰერსველდი აღნიშნავს, სირცხვილის შესაბამისად და სირცხვილისა და ღირსების დაცვა, ანუ სირცხვილი ფაქტიურად იწვევს ღირსების დაცვის მოტივაცია არის ერთგვარი, რომელიც არის ასევე სოციალური კონტროლისა და წესრიგის დამყარების მექანიზმი. ანუ ის, რომ ვიღაცამ შეიძლება შენ შეურაცხყოს, ამან შეიძლება პროვოცირება გაუწიოს იმას, რომ შენ დაიცვა შენი სოციალური, შენ დაიცვას ის სოციალური წესრიგი და შესაბამისად გამოიყენო რაღაცა ტიპის ძალა, იქნება ეს სიმბოლური ძალა, იქნება ეს პირდაპირი ძალა თუ ასე შემდეგ. ეს იმისთვის მოვიყვანე, რომ მეჩვენებინა თქვენთვის, რომ ჩვენ რა თქმა უნდა აი იმ გოგონას საუბარში, რომელსაც ჩვენ, რომელიც მე თავიდან წარმოგიდგინეთ, შესაძლებელია ჩვენ სწორედ ეს ასე ვთქვათ პროეცირებული სირცხვილი რელიგიურ უმცირესობაზე განვიხილოთ სწორედ სირცხვილისა და სიამაყის, უფრო სწორედ ღირსების მოდელის მიხედვით, ხო? ერთის მხრივ ჩვენ შეიძლება ვილაპარაკოთ იმ ადამიანზე, ლექტორზე თუ აი სახელმწიფო აღმწერზე, რომელიც ეუბნება, რომ შენ გწვენოდეს, რომ ხარ მუსლიმი, სწორედ აი ამ სოციალური კონტროლისა და წესრიგის დამყარების ერთგვარი ფორმა, ხო? რომლის საშუალებითაც ის საკუთარ ღირსებას იცავს და ეს ღირსება რა თქმა უნდა კავშირში იმ ნაციონალისტურ დისკურსთან, რომლის კულტივაციაც ხდება 90-იანი წლებიდან ჩვენს პოლიტიკურ და სოციალურ სივრცეში და არა მხოლოდ 90-იანი წლებიდან და სწორედ ამას მინდა შევეხო აქ. მაგრამ მე ჩემი კვლევიდან გამომდინარე, მე რახან მოგიყვანეთ ეს თეორიული, ასე ვთქვათ, შინაარსებიც წარმოგიგინეთ დღეს, როგორც ვახსენე, ეს სირცხვილის თემა ანთროპოლოგიაში და ზოგადად სოციალურ მეცნიერებაში ძირითადად განხილული იყო გენდერთან, სექსუალობასთან, პიროვნების რეპუტაციასთან და აგრესიულ, ასე ვთქვათ, ღირსებასთან და სიამაყესთან კავშირში იყო განხილული. ჩვენ შემთხვევაში და ეს იყო ჩემთვის საინტერესო სწორედ ჩემი კვლევის ფარგლებში, სირცხვილი კონკრეტულ რელიგიურ იდენტობას უკავშირდება, მსგავსი კვლევა ყოველ შემთხვევაში მე ჯერ არ მინახავს და ვერ წავაწყდი და საინტერესოა სწორედ როგორ შეიძლება კონკრეტული რელიგიური იდენტობები გახდნენ ერთგვარი სირცხვილის კულტივაციის წყაროები და როგორ ხდება აი ამის მობილიზაცია საბჭოთა და პოსტსაბჭოთა საქართველოში, სწორედ ამის ასე ვთქვათ ერთგვარ პრეზენტაციას შემოგთავაზებთ ახლა ცოტა უფრო
ისტორიულ წრილში, მაგრამ სანამ ისტორიულ წრილზე გადავიდოდე, კიდევ ერთი თეორეტიკოსი მინდა ვახსენო. ეს არის აფექტის თეორიის ფუძემდებელი და დღეს სოციალურ მეცნიერებებში, ანთროპოლოგიაში განსაკუთრებით, და აქ რამდენიმე დონა ჰარავეი ყავთ და მე მგონი დონა ჰარავეიც ამ ბოლო დროს ძალიან მოხიბლული აფექტის თეორიის, ასე ვთქვათ, ჩარჩოებით. ერთ-ერთი ფუძემდებელი აფექტის თეორიის არის ფსიქოლოგი სილვან ტომკინსი, რომელიც სირცხვილს შემდეგნაირად აღწერს, ანუ რა არის სირცხვილი. და მე სლავოი ჟიჟეკის აი ამ ფრაზით იმიტომაც დავიწყე ეს მოხსენება, რომ ძალიან გავს ის, რასაც სლავოი ყველა გეშინოდეს ახლობლის, ხო? და ასე აღწერს სილვან ტომკინსი სირცხვილს. ვიღაცას სურს შეხედოს, ან დაუკავშირდეს ვიღაცას, ჩემი თარგმანია ინგლისურიდან უკაცრავ თუ ძალიან ცუდია. მაგრამ უცებ არ შეუძლია, იმიტომ რომ ის უცხოა, ან იმიტომ რომ ეს ვიღაცა ელოდა ახლობლობას, მაგრამ უცებ აღმოაჩენს, რომ არ არის ახლობელი. ჩემი აზრით ძალიან საინტერესოა სწორედ ასეთი ფსიქოლოგიური, ერთგვარი ემოციური თეორიიდან გამომდინარე ახსნათ სწორედ ერ სახელმწიფოში არსებული რელიგიურ დისკურსში არსებული სირცხვილი, რომელიც გამოწვეულია საკუთარი თავის განსხვავებულობის აღქმიდან. მიუხედავად იმისა, რომ აჭარელი საკუთარ თავს ქართველთან აიგივებს, თუმცა ეს ისტორიულად ძალიან პრობლემატური საკითხია და სხვადასხვანაირი ინტერპრეტაცია აქვს ამას, რამდენად აიგივებდა აჭარელი თავის თავს რეალურად ქართველთან მე-20 საუკუნის დასაწყისში ან მე-19 საუკუნის ბოლოს. მიუხედავად ამისა, დღევანდელი გადასახედიდან აჭარელისთვის საკუთარი იდენტობა არის ქართულ იდენტობასთან კავშირში. შესაბამისად, ის ქართველს აღიქვამს როგორც ახლობელს, როგორც მისიანს, რომელთანაც უნდა სწორედ, რომელთანაც რაღაცნაირი კავშირი აქვს, ემოციური ბმა აქვს მასთან, ხო? მაგრამ როდესაც ის აღიქვამს თავს განსხვავებულად სწორედ საკუთარი რელიგიური იდენტობის გამო, თავს გრძნობს როგორც მარგინალიზირებულ ჯგუფის ნაწილად. შესაბამისად, როგორც აღნიშნე, სირცხვილი სწორედ ასეთ კონტექსტში შეიძლება იქცეს რაღაცა სოციალური და ნაციონალისტური კონტროლის მექანიზმად ისეთი ჯგუფებისადმიც კი, რომლის მიმართაც დღევანდელ საზოგადოებას თქვათ არ აქვს კითხვის ნიშნები, რომ ეს არის თქვათ ქართველი. რაც ასევე ერი სახელმწიფოს ერთგვარი ჰომოგენურობის პრინციპიდან გამომდინარეობს და რომელსაც თავისი სერიოზული კრიზისები აქვს, რა თქმა უნდა. ეხა მე უფრო აი ამ თეორიული და ცოტა ისეთი ზოგადი შესავლიდან გადავალ ცოტა უფრო კონკრეტულ ნაწილზე ჩემი პრეზენტაციის, სადაც ჩემთვის საინტერესო კვლევის პროცესში ის იყო, რომ მე აღმოვაჩინე, რომ სწორედ ასეთი ტიპის ნარატივები და ტერმინები, რაც კავშირშია შეურაცხყოფასთან, სირცხულთან და ასე შემდეგ, ჩვენ გვხვდება არამხოლოდ პოსტსაბჭოთა საქართველოში, არამედ მე-20 საუკუნის დასაწყისში, სადაც აი ეს ადამიანი აქ ვინც არის, ეს არის მემე დაბაშიძე, რომლის დროსაც ხდება ფაქტიურად აჭარის ინკორპორაცია ქართულ ნაციონალურ ფარგლებში. ეს არის დრო, როდესაც ფაქტიურად აჭარა 40 წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც 1878 წელს დაუბრუნდა საქართველოს, მაგრამ მერე ისევ ცოტა ხნით ჩამოცილდა საქართველოს, აი ამ პერიოდში გამოდის, ასე ვთქვათ, სცენაზე მემე დაბაშიძე, რომელიც არის ფაქტიურად იმ ლიბერალური დისკურსის მატარებელი, რომელიც იმ პერიოდში დომინირებდა, ნაწილობრივ დომინირებდა, რადგანაც, რა თქმა უნდა, იყო მეორე ნაწილის საზოგადოებისა, ანუ მემე დაბაშიძის მამა პირდაპირ კავშირში იყო ილია ჭავჭავაძესთან და მის იდეოლოგიასთან. ილია ჭავჭავაძის საშუალებით მემე დაბაშიძის მამამ გახსნა ქართული სკოლები აჭარაში და მემე დაბაშიძე იყო ის ადამიანი, რომელმაც პირველად მიიღო ქართული განათლება შემოერთებულ აჭარის ფარგლებში.
და ну амазе ის რომ თქვათ ეს ლიბერალურ სეკულარული საზოგადოების კონტექსტში უხდება მემედაბაშიძეს როგორც მუსლიმ აჭარელს მოღვაწეობა 19 საუკუნის ბოლოს და 20-ის დასაწყისში ეს რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ ერთის მხრივ მას სურს შეინარჩუნოს საკუთარი რელიგიური იდენტობა და ხო ერთადერთ გზად აჭარის ინტეგრაციის საქართველოს ფარგლებში ის ხედავს რელიგიურ საფუძველზე აჭარისათვის ავტონომიის მინიჭებას მიუხედ და ეს რაღაცნაირ ბატონი გიორგი ალბათ უკეთესად იმსჯერლებს იმაზე თუ ილია ჭავჭავაძე როგორც სეკულარისტი და როგორც თქვათ ლიბერალი იმ პერიოდის შეიძლება არც ჩდებოდა, არ ვიცი შემისწორეთ თუ ჩდები, მაგრამ ილია ჭავჭავაძის ასე თქვა იდეოლოგიურ ან პოლიტიკურ პერსპექტივაში, მაგრამ იმ პერიოდისთვის როგორც ჩანს რაღაცა ტიპის ასე თქვა კომპრომისის მოძებნა შესაძლებელი გახდა, როდესაც ფაქტიურად შეთანხმდნენ იმაზე, რომ აჭარას ავტონომია სწორედ რელიგიურ ნიადაგზე მიენიჭებოდა. და მემედ აბაშიძე სწორედ ამისთვის იბრძოდა და ის ფაქტიურად უკავშირდებოდა როგორც ლიბერალურ და სეკულარულ ელიტას, ასევე მაშინდელ სოციალ-დემოკრატებს, რომლის ფარგლებშიც რეალურად დაიწერა აჭარის ავტონომიის კონსტიტუცია. ჩემთვის საინტერესო ის იყო, როდესაც არქივებში მუშაობდი, როგორ ხდება ფაქტიურად აჭარაში მუსლიმური თემის ასე ვთქვათ რადიკალიზაცია და ორჯგუფად ჩამოყალიბება. შეიძლება ითქვას, რომ მემედ აბაშიძე, რომელსაც უნდოდა ავტონომია, რელიგიური ავტონომია დამოუკიდებელი საქართველოს ფარგლებში, იყო უმცირესობაში და უმრავლესობაში იყვნენ ის ადამიანები, რომლებსაც სურდათ ბევრ შეიძლება ჩვენს ნაციონალისტ მეგობრებს არ ესიამოვნოს ეს ამბავი, მაგრამ გაცილებით უფრო მეტ სურდა ავტონომიური ერთეული ქონოდა მაშინდელ ოსმალური იმპერიის ფარგლებში, რომელიც განიცდიდა იმ პერიოდში ტრანსფორმაციას და მალე უკვე ათათურქი მოდის სათავეში, მაგრამ ჯერ კიდევ არის ის პერიოდი, როცა ჯერ კიდევ ოსმალური იმპერიის რაღაცნაირ ბოლო წლებთან გვაქვს საქმე. და სწორედ აქ გამოდის ძალიან საინტერესო დისკურსი, როდესაც მემედ აბაშიძე ფაქტიურად კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს იმ ადამიანების იდენტობას, რომლის ნაწილიც თვითონაც არის როგორც მუსლიმი თემის, რომლებიც საკუთარი კულტურული თვითმყოფადობის და რელიგიური თვითმყოფადობის დასაცავად ითხოვდნენ იმპერიულ ფარგლებში ავტონომიას, ოსმალური იმპერიულ ფარგლებში. და ამ პერიოდში სწორედ ჩნდება პუბლიკაციები მემედ აბაშიძის მიერ, მის მიერ გამოცემულ გაზეთში, რომელსაც ჰქვია სამუსულმანო საქართველო და ასევე გაზეთ საქართველოში, სადაც ის ფაქტიურად ასე ვთქვათ, აი სირცხვილის ტერმინოლოგიით იწყებს ლაპარაკს იმ თემზე, რომელსაც მსგავსი ინტეგრაცია არ სურს. და აი ეს ორი ამონარიდი მინდა წაგიკითხოთ, სადაც აი ეს ჩანს კარგად. დადგა დრო ძველი შეცდომები გამოვასწოროთ, მოვიხსნათ მძიმე უღელი თურქების ბატონობისა, მოვიშოროთ ჩვენი მძარცველები, მკვლელები, შემარცხვენელნი. დადგა დრო, როცა შეგვიძლია ჩვენი საქმე, ჩვენი ბედი თვითონ მოვაწყოთ. Ну ეს არის 1919 წელი, გაზეთი საქართველო. მეორე, შევიგნოთ, რომ მხოლოდ საქართველოსთან გაერთიანება მოგვანიჭებს ბედნიერებას, თუ ამას არ ვიზამთ, მტრებს გავახარებთ. სამუდამოდ შერცხვენილები ვიქნებით, მონობის უღელს დავიდგამთ კისერზე და საშვილიშვილოდ თავი მოგვეჭრება. სამუსულმანო საქართველო. ეს ორი ამონარიდი იმისთვის მოვიტანე, რომ ერთის მხრივ მინდა ამ პერიოდის თეორეტიკოსებს როცა გადავხედე, როდესაც ვთქვათ იმპერიები ინგრევა და ახალი ერის სახელმწიფოები ჩნდება, რა ხდება სწორედ ამ პერიოდის სხვა საზოგადოებებში და აღმოვაჩინე, რომ ეს არ არის დამახასიათებელი კონკრეტულად მხოლოდ საქართველოსთვის, როდესაც იმპერიას უნდა დაემშვიდობოს რაღაცა ტიპის საზოგადოება და წითელი აუნთოს, უბრალოდ წვანი აუნთოს ერის სახელმწიფოს იდეას. და მემედ აბაშიძე იმ პერიოდისთვის აჭარაში
ფაქტიურად იყო და თავის თავსაც მოისაზრებდა ასე პროგრესული ელიტა, რომელიც ძველ მოძველებულ მოდელს იმპერიულ ფარგლებში, საზღვრებში არსებობისა უარყოფს და ამბობს, რომ ერი სახელმწიფო არის ის მოდელი, რომელშიც შესაძლებელია რომელიმე თემა, მათ შორის მუსლიმმა თემა, განახორციელოს საკუთარი კულტურული თუ რელიგიური თვითმყოფადობა. Да, сорат заинтересо, сорат ეს არის, როდესაც იმპერია არის რაღაც მოძველებული დროის ნაწილი, სადაც და სადაც ფაქტიურად თუ იმპერიის ფარგლებში, როგორც ძალიან ცნობილი ანთროპოლოგი ჰომი ბაბა, რომელიც ინდოეთზე წერს წიგნებს, ის ამბობს, რომ თუ იმპერია არის ისეთი გაერთიანება, სადაც სადაც შესაძლებელია მხოლოდ ნომინალური ლოიალობის გამოხატვა იმისათვის, რომ შენ ასოცირებული იყო რაღაცა ტიპის ერთობასთან, ერი სახელმწიფო არის ისეთი ტიპის სტრუქტურა, რომელშიც გარკვეული ტიპის სხეულის ბოდის, რასაც ეძახიან, და გარკვეული ტიპის მენტალიტეტის ადამიანების ერთობას გულისხმობს. ანუ ჰომი ბაბა ფაქტიურად იმპერიას გაცილებით უფრო ასეთ, ასე ვთქვათ, ფართო იდენტობის ფართო სივრცეთ აღიქვამს, ვიდრე ერ სახელმწიფოს როგორც იდეას. Და სწორედ აქ არის ძალიან საინტერესო აჭარის, როგორც პერიფერიული ტერიტორიის, როგორი გამოცდილება სხვა ტიპის, როგორც გითხარით, ქვეყნებს და პერიფერიებსაც ქონია, აი ამ კონტექსტში გადასვლისა. ანუ აქ ჩნდება პირველად სწორედ აი ეს ტერმინები, როდესაც შეიძლება, რომ შიგნიდან, ანუ ერი სახელმწიფოს ფარგლებში, ადამიანი საკუთარი, თქვათ, რელიგიური და კულტურული იდენტობის რაღაცა ფარგლებში მობილიზაციისა და შენარჩუნებისთვის გახდეს სირცხვილის ობიექტი და კულტივაციის წყარო. გადავიდეთ საბჭოთა ნაწილზე და სადაც ასევე ჩემთვის საინტერესო იყო, როგორ ხდება სწორედ იგივე, ისე მე აჭარის მაგალითს ვუკავშირებ ამ ყველაფერს, რახან ჩემი კვლევა ამას ეხებოდა, მაგრამ შეგვიძლია სხვა საბჭოთა ქვეყნებზეც ვილაპარაკოთ ამ გამოცდილების მიხედვით, რა თქმა უნდა. როგორ ხდება საბჭოთა კავშირში ერთის მხრივ რელიგია, რაღაც საჯარო სივრცის დესაკრალიზაცია და საჯარო სივრცის სეკულარიზაცია, მაგრამ მეორეს მხრივ ხდება ასევე რელიგიის და რელიგიურობის ნაციონალურ იდენტობებთან დაკავშირებაც, რა ძალიან საინტერესო პროცესია. ამ პროცესმა გამოიწვია ერთის მხრივ რელიგიურობის, ანუ იმ რელიგიური პრაქტიკების, რომელშიც ადამიანები ცხოვრობდნენ, მოშინაურება. ამას თამარა დრაგაძე, ქართველი ანთროპოლოგი, რომელიც ოქსფორდში დაიბადა და იქ მოღვაწეობს, ეძახის რელიგიის მოშინა domestication, მოშინაურებას. ამ პერიოდში რელიგია გადაიქცა პრივატული სივრცის ნაწილად, რელიგიურობა უფრო სწორად, და ის პრაქტიკები, რომლებსაც ადამიანები რელიგიის ფარგლებში ახორციელებენ. მაგრამ ამავე დროს საჯარო სივრცეში მოხდა საქართველოს ფარგლებში მართლმადიდებლობის ფოლკლორიზაცია. მათიას პელკმანსი, რომელმაც დაწერა ძალიან საინტერესო წიგნი სწორედ აჭარაზე 90-იან წლების ბოლოს, ეს არის პირველი ეთნოგრაფია ფაქტიურად საქართველოს შესახებ დასავლელი მეცნიერის მიერ გაკეთებული, სადაც სწორედ აი ამ თემაზე, როგორ ხდება რელიგიის ფოლკლორიზაცია საბჭოთა კონტექსტში, სწორედ ამაზე საუბრობს, ძალიან საინტერესოდ. და თქვენ არ ვიცი აქ ხედავთ თუ არა წესიერად, მაგრამ ქვედა ფოტო აქ არის ყაზბეგში გიორგიევსკის ტრაქტატისადმი მიძღვნილი ბარელიეფით მოზაიკა, სადაც სწორედ ძალიან ბევრი სიმბოლოა იმისა, როგორ არა მხოლოდ იმ ჩვენი გეოპოლიტიკური მოკავშირისა, არამედ როგორ ხდება ეკლესიისა და საბჭოთა სიმბოლიკის, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან დაკავშირება. და ამას პელკმანსი ეძახის რელიგიის ფოლკლორიზაციას. საინტერესო აქ ის არის, რომ სწორედ საბჭოთა აი ასეთი, ანუ სწორედ საბჭოთა კონტექსტში ხდება მართლმადიდებლობის ეთნოსთან დაკავშირება და ეთნოსთან გაიგივება საქართველოში და ამ შემთხვევაში ქართულ ეთნოსთან გაიგივება, რასაც ისევ ამ პელკმანსის წიგნის საშუალებით ძალიან კარგად ვიგებთ და ახსნილია ის სიმბოლური, ასე ვთქვათ,
პრაქტიკები, რომლის საშუალებითაც ხდება რელიგიის ეთნოსთან დაკავშირება, მათ შორის იმ მოზაიკებში, რომელსაც ჩვენ ხვდებით საქართველოს ტერიტორიაზე. Და პარალელურ რეჟიმში აჭარის მაგალითზე ისლამის დაკავშირება ხდება ჩამორჩენილობასთან და განუვითარებლობასთან და შესაბამისად მისი მოშორება ეთნოსური, ასე ვთქვათ, წიაღიდან. Და საინტერესო ის არის, რომ ეს ჩამორჩენილობასთან დაკავშირება ისლამის თუ ვთქვათ რელიგიას განვიხილავთ როგორც საბჭოთა კავშირში, როგორც ზოგადად საჯარო სივრციდან განდევნილ სფეროს, ვთქვათ, ისლამმა აჭარის შემთხვევაში გაცილებით უფრო მეტი მარგინალიზაცია და დისკრიმინაცია განიცადა, სწორედ იმიტომ, რომ ეს იყო სასაზღვრო ტერიტორია მაშინდელი და ახლანდელი კაპიტალისტური თურქეთის საზღვრებთან, სადაც ისლამს ჰქონდა განსაკუთრებული იდენტური მნიშვნელობა ადამიანებისთვის, მათ შორის იმ საზღვარზე მაცხოვრებელი ადამიანებისთვის, რომლებიც იყვნენ ქართველები ეთნიკურად და საკუთარი იდენტობის, რელიგიური იდენტობის იდენტობა დაკავშირებული იყო ისლამთან. შესაბამისად, საზღვართან ისლამის, ასე ვთქვათ, ისლამთან ბრძოლა გაცილებით უფრო მეტ უფრო მნიშვნელოვანი იყო საბჭოთა ელიტისთვის, პოლიტიკური ელიტისთვის, იმისათვის, რომ უფრო მეტი სიმბოლური საზღვარი გაევლო კაპიტალისტურ თურქეთსა და სოციალისტურ საქართველოს შორის. მე ახსენდება უბრალოდ ბევრი სხვადასხვა მაგალითი, მაგრამ ერთი ყველაზე ისეთი პერფორმანსი, რომელიც ამ პერიოდში 30-იან წლებში იწყება აჭარაში, არის, რომ ქალები, მუსლიმი ქალები საჯაროდ იხდიან თავიდან ჩადრს, ლეჩაკს ეძახიან ამას აჭარაში და წვავენ მაშინდელ უკვე აშენებულ კულტურის სახლებში, თუ პატარა კინოებში, კლუბებში, სოფლის კლუბებში და ასე შემდეგ, საჯაროდ სცენაზე წვავენ ამ ჩადრებს, რომელიც ფაქტიურად იყო ხაზგასმა იმისა, რომ ჩვენ აი სირცხვილი, რომელიც დაკავშირებულია ჩამორჩენილობასთან, რომელიც დაკავშირებულია განუვითარებლობასთან, საჯაროდ დავგმეთ. ბევრი რო არ გავაგრძელო, 90-იან წლებში გადავედით და უახლოვდებით დღევანდელ ეპოქას. 90-იან წლებში ყოველას მოგეხსენებათ და ალბათ ეს ნაწილი უკვე პრეზენტაციისა შეიძლება კიდევ უფრო მოსაბეზრებელი გახდეს თქვენთვის, იმიტომ რომ ისეთ რამეებზე ვილაპარაკებ, რაც ყოველასთვის ნაცნობია და ალბათ აქამდეც ეგეთ რამეებზე ვილაპარაკე, მაგრამ მაინც გავაგრძელებ. ხდება ფაქტიურად ხო რელიგიისა და ნაციონალური იდენტობის სხვადასხვა ფორმით დაკავშირება და პირველ რიგში ეს გამოიხატებოდა სწორედ აი ამ განმანთავისუფლებელი მოძრაობის ფარგლებში, როდესაც ეს არის ფოტო, რომელიც ბათუმში 98 წელს ნოემბრის აქციების დროს არის გადაღებული და როდესაც ფაქტიურად აი ამ სიმბოლიკით, რელიგიური სიმბოლიკით აღჭურვილი ელიტა, პოლიტიკური მაშინდელი პოლიტიკური ელიტა, რომელიც გადაიქცევა პოლიტიკურ ელიტად 90-იან წლებში, ჩადის და იწყებს მასშტაბურ აქციებს ბათუმში. სწორედ ამ აქციაზე ზვიად გამსახურდია, რომელიც გვევლინება აი ამ ორი, ესე იგი ნაციისა და ეროვნების გაერთიანების, ასე ვთქვათ, ყველაზე პირველ და არ ვიცი როგორ დავარქვა მას, მაგრამ ნუ გაერთიანების ერთ-ერთ საწყისად 90-იან წლებში. სწორედ ამ დროს ის მიმართავს აჭარლებს, მუსლიმ აჭარლებს, რომ აჭარლებო თქვენს ქართველები ხართ და მე ძალიან ბევრი ჩემი ინფორმანტისგან მოვისმინე, ვინც ამ აქციაზე იმ დროს იდგა, როგორ შეურაცხყოფილად იგრძნეს თავი, როდესაც ზვიად გამსახურდია, გამოიყენა ტერმინი თქვენს, რომელშიც იგულისხმებოდა, რომ ც არის რაღაცა დამატება, რომელიც მათ სწორედ ამ ერი სახელმწიფოს კონტექსტიდან, ერი ნაციის კონტექსტიდან, ასე ვთქვათ, გარიყავდა მათ.
და ნუ დიდი ჩოჩქოლი მოყვა მოკლედ ამ ამბავს და ძალიან დიდი დისკუსია თვითონ აჭარულ საზოგადოებაში. ამიტომ თვითონ ზვიად გამსახურდიას დიდი მხარდაჭერა მე როგორც აღმოჩნდა აჭარაში და განსაკუთრებით მუსლიმ თემში არ ქონია და ხშირად მოგიყვებიან ხოლმე სწორედ აი ამ ერთ-ერთ გამოვლინებას ამასთან დაკავშირებით. Ну, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად იქნა გამოყენებული ჩვენი დიადი ეკლესიის მიერ. და იმ პერიოდში სწორედ უკაცრავად იწყება მასიური ნათლობები აჭარაში. ჩემთვის ძალიან საინტერესო სწორედ ეს იყო, რომ აი ის რაღაცნაირი გრძნობა, რომელიც თანსდევს აი ამ რაღაც გაერთიანების სურვილი ერთის მხრივ და ამ გაერთიანების სურვილთან ერთად არსებული მარგინალიზაციის, ასე ვთქვათ, შეგრძნება, როგორ იწვევს სწორედ აი ამ ერთგვარ, არ ვიცი მე, ტალღას მასიური ნათლობებისას აჭარაში და როგორ ხდება სწორედ აი ამ სირცხვილის გრძნობის ერთგვარი შეგვილია აქ უკვე ფსიქოანალიტიკური თქვათ ინტერპრეტაციაც კი გავაკეთოთ ამ პროცესის როგორ ხდება სირცხვილის გრძნობის დაძლევა სწორედ აი ამ ღირსების გრძნობის შეძენით ანუ ერთგვარი ნაციონალურ დისკურსთან კავშირში მოსვლით და მისი იმპლემენტაციით და ფაქტიურად დადასტურებით იმის რომ სწორედ ჩვენც შეგვიძლია გვერქვას ქართველები და ეს კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ამას რომ სწორედ ეს არის ის თემა რომელიც ისევ უკავშირდება იდეას რომელშიც დღეს ჩვენ მიუხედავთ იმისა რომ ბევრმა ქვეყანამ უკვე გაიარა ეს რაღაცა თქვა ნაციონალისტური მოსახადი მოიხადა მაგრამ ეს კიდევ მიმდინარეობს დღევანდელ საზოგადოებაში მიუხედავთ იმისა რომ ჩვენ ჩამორჩენილები ვართ მაინც ამასთან და ამ მიმართებაში, იმიტომ რომ რაღაცა ეტაპები არ გვაგვივლია, ისევე როგორც თამთა მახსენა იგივე სეკულარულ საჯარო სივრცესთან ურთიერთობის და ასე შემდეგ, თუმცა საბჭოთა კავშირში იყო ამის მაგალითები, მაგრამ როგორც ვახსენეს ფოლკლორიზაცია რელიგიის მაინც ხდებოდა საბჭოთა სივრცეში, საბჭოთა საჯარო სივრცეში. და აი აქ სწორედ ძალიან საინტერესოა როგორ ხდება პატრიარქის მიერ და სხვა რელიგიური მოღვაწეების მიერ აჭარაში სწორედ იმის წინ წამოწევა რომ აჭარა იყო თავდაპირველად ქრისტიანული ის ადგილი საიდანაც ქრისტიანობა გავრცელდა აჭარაში და ხშირად თქვენ მოისმენთ აი ამ რელიგიურ ნარატივებს იმასთან დაკავშირებით როგორ შემოვიდა საქართველოში ანდრია პირველწოდებული აჭარიდან და აჭარიდან გავრცელდა ქრისტიანობა დანარჩენ საქართველოში შესაბამისად ეს არის საკრალური სივრცე რომელშიც ქრისტიანობა უნდა დაბრუნდეს და დაუბრუნდეს მის მასში მოსახლეობას. Ну, ай მეუფე სპირიდონი, რომელიც გამოირჩევა თავისი აგრესიული განცხადებებით და ალბათ მოგისმენიათ კიდეც, აქ ყველაზე აგრესიული არ ამომირჩევია, უბრალოდ შევეცადე რომ დაგანახოთ ხშირად მის და მე დავსწრები ვარ მის ქადაგებებს სხვადასხვა ეკლესიებში ზემო აჭარაში, სადაც ის ხშირად სწორედ იშველიებს ანდრია პირველწოდებულის მითს ან ლეგენდას, როგორც იმის ლეგიტიმაციისათვის, რომ აჭარა უნდა დაუბრუნდეს თავის დედა შობელ წმენას, როგორც არის ხოლმე. და ძალიან საინტერესო ჩემთვის ის არის, რომ ეს ასეთი ტიპის მოხსენებები არამხოლოდ საეკლესიო წიაღში ხდება ხოლმე აჭარაში, არამედ ისეთ შეკრებებზეც, სადაც თქვათ მუსლიმი მოსახლეობაც არის ხოლმე, ეს იქნება სკოლებში შეკრებები, სკოლის გახსნები, თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სადაც ძალიან მიზანმიმართულად თუ არა, ყოველ შემთხვევაში მიზანმიმართულად ნამდვილად ხდება სწორედ აი ამ მითის კიდევ ერთხელ გამეორება აჭარელი მოსახლეობისთვის. და
ერთ-ერთი ასეთი ფაქტიურად ერთ-ერთი ასეთი წირვის დროს, რომელიც აი ამ ეკლესიას თუ ხედავთ, ეს არის ხალთის ეკლესია ზემო აჭარაში, სადაც მე 2011 წელს ვესწრებოდი მარიამობის წირვას. Ну, იქ ვიყავი, უბრალოდ მაინტერესებდა როგორ ხდებოდა, როგორ ჩაატარებდა მეუფე სპირიდონი ამ წირვას და ძალიან საინტერესო მოვლენის მომსწრე გავხდი. ერთი ქალბატონი ძალიან უხერხულად იდგა ეკლესიის კუთხეში და აი იგრძნობოდა, რომ სხვა დამსწრე საზოგადოებებისგან განსხვავებით გაცილებით უფრო მორცხვი იყო, იმიტომ რომ სხვები უფრო რაღაცა პერფორმანსივით, ანუ ძალიან წარმოდგენილები იყვნენ ამ რელიგიურ რიტუალში და ნუ ხვდები, რომ ამ ადამიანს არ აქვს ცოდნა არც იმ სივრცის ცოდნა, რომელშიც ის არის და პირდაპირ, რა თქმა უნდა, ჩემი კვლევიდან გამომდინარე გავამახვილა ყურადღება მასზე და წირვის დასრულების შემდეგ მივედი ამ ქალბატონთან, რომელსაც ერქვა მარინა და რომელსაც გავესაუბრე და ძალიან შეშინებულმა, იმიტომ რომ ეგონა რომ ხა მივედი და რაღაცას მკითხავ, რომ აბა ეზიარე ან რაღაცა და უცებ მეუბნები, რომ მეთქი აი მე ამას ვიკრა მუსლიმ თემს და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია აქ როგორ ხდება და თქვენ ხო არიცით შემთხვევით ვინ ესწრება აქ, რა ხდება რაღაცა და თვითონ მეუბნება, რომ მე თვითონ მუსლიმი ვარო და პირველად ვესწრები ამ წირვასო და ძალიან ცხვენია, რომ მონათლული არა ვარო, მეუბნება. და ეს იყო ფაქტიურად იმ ჩემი კვლევის რაღაცა კიდევ ერთი რაღაცა ეტაპი, რომელშიც მე გავაცნობიერე, სადაც მე გავაცნობიერე, როგორ შეიძლება ნათლობა გახდეს სწორედ აი სოციალური კონტროლის, რაც მე თავიდან ვახსენე, და პოლიტიკური კონტროლის ერთგვარი საშუალება. იმისათვის, რომ ადამიანს თავი აგრძნობინო გარიყულად, გამიჯნულად საზოგადოებისგან, რომელშიც ის ცხოვრობს. მე ისევ დაუბრუნდები ჩემს საწყის არგუმენტებს, უბრალოდ საწყის ტექსტს, საიდანაც დავიწყე, ის გოგონა, რომელმაც გამაკვირვა ძალიან სასიამოვნოდ გამაკვირვა, იმიტომ რომ მან საჯარო სივრცეში კამერების წინ ფაქტიურად თქვა ის, რაზეც ძალიან ხშირად, ძალიან უჭირთ მუსლიმ თემში ლაპარაკი და საუბარი და ამიტომაც მინდოდა ეს ინტერვიუ და ეს მისი ფრაზა, რომელიც მან ჩამოაყალიბა და გვითხრა ჩვენ ყველას, გაგვიზიარა მისი გამოცდილება მომეტანა თქვენამდე. როდესაც ის ამბობს, რომ როდესაც უთხარით, რომ მუსლიმები ვიყავით, ძალიან მაგრად გაგვლანძღად და გვითხრა, რომ ეს სირცხვილი იყო. დასკვნის სახით, არ ვიცი ხა რაღაცები გამომრჩა, ვიცი, იმიტომ რომ ბევრი რაღაცები მინდოდა მე თქვა და ხა გონი, მაგრამ ალბათ დისკუსიის ნაწილში დავფარავ იმას, რაზეც ხა ვერ ვილაპარაკე. მინდა შემდეგი რამ, ანუ ჩემი დასკვნა ამ ყველაფრიდან არის ის, რომ მუსლიმი და გაქრისტიანებული თემი აჭარაში სირცხვილის წყაროსთან სიახლოვეს კონტექსტში ჩამოყალიბდა. მეორე არის ის, რომ სირცხვილის კულტივაცია ერი სახელმწიფოს ფარგლებში არის როგორც მარგინალურობის, ასევე გაერთიანების მექანიზმი და ნათლობის საშუალებით შევეცადე რომ აღმეწერა სწორედ ეს. ის, რომ ზოგიერთი ჯგუფი უნდა გავდეს დომინანტურ პუბლიკას, მაგრამ მთლიანად მისნაირი მაინც ვერ გახდება, ადგილის ან თემის ამბივალენტობის, ანუ გაუგებრობის წყაროა, რასაც ჰომი ბაბა ეძახის ამბივალენტობას. ჰომი ბაბას შემთხვევაში ის ლაპარაკობს ისე ინდოეთზე, სადაც ინდოელი უნდა ყოფილიყო ბრიტანელივით, მაგრამ თლად ბრიტანელი ბოლომდე ვერ გახდებოდა. და სწორედ აი ეს სივრცე, აი ეს ხვრელი თუ gap, როგორც არის, ნაპრალი აი ამ რო უნდა გახდე, მაგრამ თლად ვერ გახდები, ქმნის სწორედ ამ კონტროლის, პოლიტიკური კონტროლის საშუალებას, კარგ საშუალებას ადამიანებისა. იგივე შეიძლება რახან მომიწია დანიაში ცხოვრება და იმ ქვეყანაში და ნუ ეს არის სკანდინავიური კონტექსტი, რომელზეც ხშირად ლაპარაკობთ როგორც რაღაც შემდგარ დემოკრატიულ კონტექსტზე, თუმცა ალბათ აქ დამსწრე საზოგადოებისთვის არ იქნება უცხოო ვიტყვირო, მსგავსი ნაციონალისტური დისკურსებით ძალიან კარგად საზრდოობს განსაკუთრებით დღევანდელი დანიური ხელისუფლება, სადაც მემარჯვენე პარტიები მოვიდნენ სათავეში და
საერთოდ ევროპაში ეს ტენდენცია მიდის და ალბათ ამაზე ილაპარაკავ მუშინ თქვენმა ხორვატმა შეჭყომ. Და სწორედ დანიაში, დანია არის ერი სახელმწიფოს განხორციელებული პროექტი, სადაც სხვათა შორის პასპორტში, დანიურ პასპორტში, რომელი ეთნიკური და რელიგიური წარმომადგენელიც არ უნდა იყოს, გიწერია დანიელი. აი ასეთ პასპორტ ამის ფაქტიურად იმ მუსლიმური თემის და მუსლიმური უმცირესობის, რომელიც დანიაში დაახლოებით 60-იანი, 70-იანი წლებიდან, ისევე როგორც გერმანიაში, ალბათ 60-იანი წლებიდან იწყებს მიგრაციას, მისი ინტეგრაცია ძალიან რთულად მიმდინარეობს და ხშირად, ნუ თქვენ ალბათ გაგიგიათ კიდეც ეს დანიური cartoon crisis, ეს რა ქვია, cartoons კარიკატურების კრიზის ეძახიან, რომელიც 2005 წელს მოხდა დანიაში, სწორედ ამის ერთ-ერთი გამოხატულება იყო, სადაც ადგილობრივი თემი მასიურად ჩაერთო, აი რომელსაც დანიელი უწერია თავის პასპორტში, აქტიურად ჩაერთო ერთ-ერთ დანიურ ჟურნალში გამოცემული მუჰამედის კარიკატურების აქციაში, საპროტესტო აქციაში, რომელმაც ფაქტიურად რეზონანსი გამოიწვია თელს სხვა ახლო აღმოსავლურ ქვეყნებში. Როგორც ჩემი ხელმძღვანელი, სხვათა შორის ჰაიკო ჰენკელი, რომელიც გერმანელი ხელმძღვანელი იყო და თვითონ იკვლევს მუსლიმურ თემებს ევროპაში, როგორც თვითონ მის ერთ-ერთ სტატიაში ამბობს, ესეთი ტიპის აქციები და რეაქცია ამ კარიკატურებზე, გარდა იმისა, რომ ამას აქვს თავისი რელიგიური საფუძვლები, რელიგიურში გულისხმობ იმას, რომ ღვთის გმობა პირველ რიგში, როგორც თვითონ ჰაიკო ჰენკელი აღწერს თავის სტატიაში, კარიკატურების საშუალებით, ჯერ ერთი რო თქვათ, ეს ყველამ ვიცით, რომ მუჰამედის გამოხატვა, ვიზუალური გამოხატვა არის აკრძალული, მეორე მხრივ არის ის ხსნის ამას იმით, რომ სუბიექტი, ანუ ისლამურ კულტურებში და არა კულტურაში, ისლამურ კულტურებში, რომელიც ბევრნაირად და სხვადასხვანაირად ინტერპრეტირებს ყურანს, სუბიექტი არის სხვანაირად გაგებული. ანუ ადამიანის სუბიექტურობა არის სხვანაირად გაგებული, ვიდრე ვთქვათ ლიბერალურ საზოგადოებებში. ესეც ლიბერალურ საზოგადოებებში და არა რაღაც ლიბერალურ ერთ ჰომოგენურ საზოგადოებაში, ხო? და ის ამბობს, რომ ეს არის გაიგივებული იმასთან, რომ სუბიექტი ისლამურ კულტურებში აღიქმება როგორც მოწყლად არსებად გარე სამყაროსთან მიმართებაში. ანუ მისი იდენტობა და მისი, თქვათ, აზროვნება და რწმენა შესაძლებელია, ანუ ის როგორც აღიქვამს ისლამური კულტურები, თქვათ, სუბიექტს, მისი რწმენა გაცილებით უფრო გარე გავლენებისადმი უფრო მოწყვლადია, ვიდრე თქვათ ლიბერალური კულტურა აღიქვამს სუბიექტურობას, რომელიც ლიბერალური საზოგადოებისთვის უფრო self-contained, ანუ თვითმყოფადია. შესაბამისად, აი ეს განსხვავება, რომელსაც ჰაიკო რელიგიური და ლიბერალური კონტექსტების საშუალებით გვაძლევს, მე სხვათა შორის, აი რო ვადევნებდი თვალყურს, თქვათ, რამ გამოიწვია ეს, რა იწვევს აი ასეთ აგრესიას, თქვათ, კარიკატურების მიმართ, თქვათ, იგივე შარლი ებდო და ასე შემდეგ, აი ეს ახსნა მე არ მომისმენია ყოველ შემთხვევაში ქართულ საჯარო სივრცეში, სადაც სწორედ სუბიექტურობას, განსხვავებულ სუბიექტურობის აღქმას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, როცა ჩვენ გვინდა რომ ავხსნათ რატომ აქვს, იმიტომ რომ როდესაც მუსლიმი, ვთქვათ, აღიქვამს თავის სუბიექტურობას როგორც უფრო მოწყვლად გარე რეფლექსების, გარე სტიმულების მიმართ, შესაბამისად ის ასევე ფიქრობს იმას, რომ მსგავსი კარიკატურა შესაძლებელია შეუცვალოს რწმენა და წარმოდგენა ადამიანს, ვთქვათ, რელიგიის მიმართ. ეს ცოტა სხვა რამეში გადავედი ახლა, მაგრამ რო დაუბრუნდე მუსლიმურ თემს დანიაში, გარდა ამისა, ჰაიკო ჰენკელის სტატიაში ჩვენ ხედავთ,
რომ მუსლიმური თემის რეაქცია მისი ახსნიდან გამომდინარე იყო ბრძოლა თვით აღიარებისათვის ერი სახელმწიფოს კონტექსტში. ეს იყო ბრძოლა struggle for self for recognition. ეძახის ამას და ეს აღიარებისათვის ბრძოლა ჩემი აზრით საინტერესოა იმ კონტექსტშიც, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, სადაც ბევრ სხვადასხვა თემს, მათ შორის არამხოლოდ რელიგიურს, არამედ სექსუალურს და ასე შემდეგ უწევს ბრძოლა აღიარებისათვის. და ამ ბრძოლაში ის ეჯახება ისეთ სტრუქტურას და ინსტიტუციას, რომელზეც თამთან შვენივრად ისაუბრა დასაწყისში, როგორიც არის მართლმადიდებლური ეკლესია, სადაც ფაქტიურად ჩემი აზრით სწორედ გადის ხაზი ამ ბრძოლაში, თავარი ხაზი სწორედ მართლმადიდებლურ ეკლესიასა და დანარჩენ მარგინალურ ჯგუფებს შორის არის გასავლები დღევანდელ საქართველოში. და ბოლოს ჩემი აზრით და ჩემი დისერტაციის მთავარი დასკვნაც არის ეს, რომ სირცხვილი ისტორიული იდენტობისა და ერი სახელმწიფოს, როგორც ჰომოგენური ერთობის, რასაც ბენედიქტ ანდერსონი ეძახის ჰომოგენურობას, ერი სახელმწიფოს განმარტავს როგორც ჰომოგენურ ერთობას, სადაც ადამიანებმა რაღაცა ტიპის ქოლგის ქვეშ უნდა მოიყარონ თავი, სწორედ ასეთ იდეას აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ და დღეს ჩემი მოგწალებული მიზანიც იყო ის, რომ ჩვენი ერი სახელმწიფოს კატეგორიები, რომელიც ძალიან ზღუდავს ადამიანების თვითგამოხატვის უფლებებსაც და ფორმებსაც, დავაყენოთ კითხვის ნიშნის ქვეშ და ვიმსჯელოთ მასზე უფრო მეტი. დიდი მადლობა. უკაცრავა თუ ძალიან ბევრი დიბოდიალა. დიდი მადლობა თამთა, ფიქრობ ძალიან საინტერესო მოხსენება იყო. ჩვენთვის და ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია მუსლიმი თემის მდგომარეობა და ყოველდღიური შეხება გვაქვს მათთან და მართლა ემოციური ვარ ხოლმე, როცა ამ თემზე ლაპარაკობ და სწორედ ეს მარგინალურობის თვითვიქტიმიზაციის ტენდენცია, რომელიც თემშია, ძალიან სტრესულია ხოლმე ჩვენთვის. მაგალითად, ახლა როცა მე მცხენიაზე ლაპარაკობთ, რომ მონათლული არ ვარ, ვთქვათ, გამახსენდა ჩვენი კვლევიდან ერთ-ერთი ინტერვიუ, როდესაც ვთქვათ, მშობლები ლაპარაკობდნენ იმაზე, რომ სკოლაში, ეს იყო ნიგუზიანში, მასწავლებლები ეუბნებიან, რომ იცით, როცა ეს ვთქვათ, ეს იდეოლოგია რა ენას იყენებს ხო და ხატებს იყო ის, რომ თქვენ თურქებმა მამები მოგიკლეს, დედები გაგიუპატიურეს და ხართ ნაბიჭი და ამდენად თუ აი თქვენს თავდაპირველ რელიგიაში თქვენს წიაღს არ დაუბრუნდებით, თქვენ ასე ვთქვათ, სრულფასოვანი ადამიანებიც კი არ შეიძლება იყოთ. და ამის პარალელურად ჩვენ ხედავთ ეს გაქრისტიანებულ თემში როგორია დემონსტრაციული ხაზგასმა, რომ ისინი ანტითურქული განწყობები, რომ ვთქვათ, ისინი ქართველები არიან და ეს თურქოფობიულ გათხარებსაც კი ძალიან ხშირად აკეთებენ. მეტიც საერთოდ შეიძლება არამუსლიმი, უფრო საერთოდ მუსლიმი აჭარლებიც კი, რომლებიც ვთქვათ, ქრისტიანება არ აქვთ მიღებული, მათ ამ ჯგუფშიც კი ძალიან მაღალია ანტითურქული განწყობები, რომ საკუთარ ქართველობას გაუსვან ხოლმე ხაზი. ერთ მოსაზრებასაც ვიტყვი, როდესაც წეღან ვთქვათ, კარიკატურებზე ვილაპარაკეთ, სხვათაშორის სეკულარიზაციის იდეა გულისხმობს იმას, რომ მიხედვით იმისა, რომ ვთქვათ, ღმერთი განიდევნა საჯარო სივრციდან, ან ტრანსცენდენტული არ გაქრა და ვთქვათ, სეკულარიზმის თეორიით ის უნდა გამხდარიყო ჩვენი შინაგანი სამყაროს ნაწილი. ანუ ის გარეგანიდან შინაგანობაში ინაცვლებს და ამ გაგებით ვთქვათ, იგივე ზოგიერთი ქრისტიანი თეოლოგი ამას, რომ სწორედ სეკულარიზმია შესაძლებელი ნამდვილი ქრისტიანობა, რომელიც არა ვთქვათ, ადგილებში, სივრცეებში, ან ნივთებში არსებობს, არამედ მთლიანად შინაგან სამყაროში ინაცვლებს. და ვთქვათ, რაღაც გაგებით ვთქვათ, მართლმადიდებელი ქრისტიანობის თუ ეკლესიის პოზიციონირება, როცა ის რაღაც სივრცეების აკრალიზებას, მიწების, ქვეების აკრალიზებას აკეთებს, მაგალითად მოხეში ან კიდე სხვა ადგილებში, ძალიან გავს ვთქვათ, ეს ისლამის გაგებით სუბიექტურობის იმას, როცა გონია, რომ ადამიანი მოწყვადი ერთის ქრო, მაგრამ საკრალურობა არის სადღაც აქ გარემოში და ყველაფერი არის ამ მნიშვნელოვანი და თქვა, ეს იგივე მიწის აღქმა ისლამში, ხო?
მექის და მედინის ხოროცა მიწები და კონკრეტული ადგილებია საკრალიზებული, აი ამ გაგებით შეიძლება ვილაპარაკოთ ეს ერთ-ერთი ქართველი იმის პოზიციაც არის ისლამის გავლენა მართლმადიდებელ ეკლესიაზე. თუმცა ხო რაღაცნაირად რომ შევაჯამოთ რეალურად მუსლიმი თემი ყველაზე მეტად ჩაგრული ჯგუფია ქართულ რეალობაში და ის ეთნორელიგიური ნაციონალიზმის იდეოლოგია, რომელსაც ეკლესია ატარებს, სწორედ ამ ჯგუფზე გადის. ჩვენ დავინახეთ, რომ თქვათ იგივე რელიგიური კონფლიქტები საქართველოში სწორედ ქართულ მუსლიმების მიმართ გამოვლინდა და არა სხვა მუსლიმების მიმართ. მაგალითად, წინ წყაროში, სადაც აზერბაიჯანელი მუსლიმებიც იყვნენ, ისინი იმდენად ხვები არიან, რომ მათ მიმართ პრობლემა დომინანტ ჯგუფს არ ქონდა, მაგრამ აჭარელ მუსლიმებზე, სწორედ ამ ფაქტორების გამო, რომელზეც ახლა თამთამი ლაპარაკა, სწორედ ისინი გახდნენ თავდასხმის თუ აგრესიის ობიექტები. კარგით, მე გავხსნი დისკუსიას და ვთქვათ, შეკითხვებს მოვისმენთ თქვენსას და რაღაც ეტაპის მერე ჩვენ გვექნება შესვენება და ვიფიქრე, რომ შესვენების დროს გავუშვათ ჩვენი ვიდეო დიდი ინდოქტრინაცია და ვისაც სურვილი გაქვთ შეგძლიათ თან დააკვირდეთ და თან ჩაი მიირთვათ, სადაც სწორედ სპირიდონ სკიფურიშვილის ქადაგებები ხიჭაურის უნივერსიტეტში ჩანს და ძალიან სიმბოლურია პრინციპში ის პენა, რომელსაც ის იყენებს. გთხოვთ შეკითხვებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ორივე თანდასთან, ძალიან საინტერესო და დიდარი ინფორმაციით მოხსენებისათვის და მე რასაც შეკითხვის ფორმით მოწოდებას გავბედა, ძალიან გაბედულებასთან არის დაკავშირებული, რადგანაც საკმაოდ სპონტანური ასოციაცია იყო. რამდენად რელევანტური შეიძლება იყოს. მე ფიქრობდი განსაკუთრებით აი მემედ აბაშიძის ისტორიასთან დაკავშირებით და ის დაძაბულობა, ანუ უმრავლესობა არის პრო ოსმალური, დავარქვათ. მე გამიჩნდა ესეთი აზრი, რომ მემედ აბაშიძე, რომელიც ამავე დროს ქართული ნაციონალიზმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქტორი არის, შესაბამისად ის მიეკუთვნება ნაციონალურ სახელმწიფოს პროექტს, რა. და იქიდან გამომდინარე, ხა თეორიული ბაზა თუ შეგვიძლია ავიღოთ ამ კონტექსტის, ეს არის ილია ჭავჭავაძის ოსმალო საქართველო, რა, რომელიც უარყოფს რელიგიას როგორც კოლექტიური იდენტობის ფაქტორს. ну შესაძლოა ყველანაირი ზღაპრები ენა მამული სარწმუნოება რომ მოგონილი არის, ვიცით პრინციპში ეს არის 88 წლის გამონაგონი პრინციპში 1988 წლის და მას ნამდვილი ლიასთან საქმე არ აქვს და ამასთანავე ამის საწინააღმდეგო ფაქტორი, ანუ ეთნიკურთან დაპირისპირებული, ეს არის იმპერიული ფაქტორი და იმპერია არის სწორედ ანტი ეთნიკური ანტინაციონალური სტრუქტურა და სწორედ მასში არის შესაძლებელი რელიგია იყოს იდენტობის განსაზღვრელი ფაქტორი, რა. აი განსხვავებით თქვათ მართლმადიდებლური იმპერიისგან, უკვე მე-19 საუკუნის მიწურულს რუსეთი რომ ავიღოთ, რა, რომელშიც მართლმადიდებლობა განიცდის სეკულარიზაციას. ანუ მისი განაციონალურება, რომლისკენაც პრინციპში რუსული მართლმადიდებლობა ყოველთვის მიდრეკილი იყო და ამდენად ის არ შედგა ახალ ბიზანტიად, უკვე არის სეკულარული მართლმადიდებლობა. ისევე როგორც მე ვიტყოდი, რომ ქართული მართლმადიდებლობა და ალბათ თუ ვინმე არის ყველაზე მეტად სეკულარული დაწესებულება დღეს საქართველოში, ეს არის მართლმადიდებლური ეკლესია, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება რეალურად იყოს განხილული იმ აზრით რელიგიად, როგორც ჩვენ ტრადიციული გაგებით შეგვიძლია ვთქვა, თორე ასე შეიძლება იყოს ყველაფერი რელიგია და დღეს ვილაპარაკებ იმას, რომ კაპიტალიზმის რელიგია და ყველაფერი რელიგია. ის სიახში წარმოთქილია ვებერის მიხედვით. აი სწორედ მაგაზე ვაპირებ დღეს საუბარს. შესაბამისად აი შეკითხვა ეს კი რომ მივიდე სწორ შეჭდა, ვიტყოდი რომ ხომ არ არის აი ეს ნიშნულოვნება რელიგიური იდენტობისა ქართველ მუსლიმებში გაქცევა ნაციონალური პროექტიდან. პრო
უკვე აღარ არსებული იმპერიის პალიმპსესტად თუ შეგვიძლია გავიგოთ. კი, აბსოლუტურად. თუ თქვენ მეკითხებით იმ იმპერიული და ერის სახელმწიფოს კონტექსტზე და იმ მიჯნაზე, რომელზეც მე ვისაუბრე ნაწილობრივ, თუ იმ კონტექსტზე მეკითხებით, ნამდვილად ეს იყო, იმიტომ რომ თან თქვენ ახსენეთ ილია ჭავჭავაძე და ძალიან საინტერესოა რა უძღოდა წინ ილია ჭავჭავაძის სწორედ აი ამ ოსმალური საქართველოს ასე ვთქვათ წერილს, რომელსაც წინ უძღოდა ახალშემოერთებულ აჭარაში ასე ვთქვათ ქართველი ინტელიგენციის, მაშინდელი ინტელიგენციის ვიზიტები, სადაც თავიდან ძალიან დიდი მნიშვნელობა მიენიჭა რელიგიურ განსხვავებას და ხშირად იგივე სერგეი მესხის ნაწერებში და ასე შემდეგ აღმოაჩენთ თქვენ აი ამ რაღაცნაირ სევდას, რომელიც ამ წერილებს დასდევს თან, როგორ ესენი არიან ჩვენი ძმები, მაგრამ მათ აღარ აქვთ ის რელიგია, რომელსაც ჩვენ ვატარებთ და დაკარგულ ძმებათაც მოიხსენიებენ ამ წერილებში აჭარ მუსლიმებს. შესაბამისად ეს ინტელიგენცია, რომელიც ძალიან ესეთ მჭიდრო კავშირში იყო მაშინდელ იმპერიულ რუსეთთან და ფაქტიურად მედიატორის როლს ასრულებდა რაღაც ერთი მხრივ კოლონიასა და მეორე მხრივ იმპერიულ პოლიტიკურ ელიტას შორის, ხომ? აქ ხდება რას ვამბობდი, ოღონდ ახლა აღარ მახსოვს, მაგრამ რაღაცა ხდება. ინტელიგენცია, ხო, რაც მთავარია, ხო, აი აქ ხდება ის მომენტი, რომ სწორედ დიახ, აი რელიგიური თვალსაზრისით, რასაც ვამბობდი, რომ ხდება სწორედ ფაქტურად გადააზრება, ეს არის ელიტა, რომლის წიაღშიც, ანუ ინტელიგენცია, რომლის წიაღშიც წარმოიქმნა ნაციონალიზმი, ხო, მაშინდელი ნაციონალიზმი, რომელიც არის ნაციონალიზმი იმპერიულ პოლიტიკურ ელიტასა და ადგილობრივ კოლონიას შორის ურთიერთობას შორის წარმოქმნილი ნაციონალიზმი, ხო? ამ ნაციონალიზმში ხდება გადააზრება სწორედ აი ამ პირველი ვიზიტების შემდეგ. და შემიძლია ვთქვა, რომ რაღაცნაირად აჭარა ითამაშა რაღაც გადამწყვეტი როლი იმაში, რომ გვეაზრებინა ჩვენს ნაციონალურ ვთქვათ პროექტში, მაშინდელში, რელიგიის როლი იდენტობაში. იმიტომ რომ იმპერიამ, რუსეთის იმპერიამ სწორედ ამ იდენტობაზე, ამ კატეგორიის, თქვა, კატეგორიაზე ხაზგასმით, ანუ ისლამზე ხაზგასმით, აჭარის შემოერთების შემდეგ მოახდინა ადგილობრივი მოსახლეობის სერიოზული დისკრიმინაცია. ეს იყო გამოხატული მაღალი გადასახადების დაწესებაში, ადგილობრივ მოსახლეობას ჯარში გაწვევაში, რომელიც ახლა უცებ თქვა ოსმალური იმპერიის ფარგლებში მსახურობდი და ახლა რაღაცა რუსული იმპერიის ფარგლებში გიწევში. ანუ ძალიან ბევრი სტრუქტურული, ასე ვთქვა, ძალადობის მსხვერპლი გახდა მაშინდელი და ეს ყველაფერი იყო რელიგიურ კონტექსტში მოქცეული და სწორედ აქ ჩაოლო და ჩემი აზრით აი მაგ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ილია ჭავჭავაძეს, აი სწორედ აქ მიხვდა, რომ აქ შეიძლება და დაეკარგათ დაბრუნებული აჭარა და ძმები, რომელსაც ხშირად თვითონ ილია ჭავჭავაძეც იყენებდა და დაიწყო, რომ ჩვენ გვაერთიანებს არა რელიგია და არა რაღაცა, არამედ ისტორია, საერთო ისტორია. Ну ესეც რა თქმა უნდა ახლა შეიძლება მე უკვე კრიტიკის საგანი გახდეს, რომელ ისტორიაზე ვრჩელობთ, იმიტომ რომ მანამდე 300 წელი ეს ისტორია ოსმალური იმპერიის ფარგლებში ვითარდებოდა, მაგრამ საინტერესოა სწორედ იდეოლოგიური კონტექსტი ამისი, როცა ფაქტიურად ილია ჭავჭავაძე თავის მეგობრებს ეუბნება, რომ ჩვენ ასე ამ ტერიტორიის, ასე ვთქვათ, ინტეგრაციას დანარჩენ საქართველოსთან ვერ მოახერხებთ და ამის გატანას ცდილობს იმპერი პოლიტიკურ ელიტასთან, რუსულ პოლიტიკურ ელიტასთანაც ილია ჭავჭავაძე, რომელიც ფაქტიურად აი ამ მედიაციის პროცესში, რომელიც ვახსენე, ესე იგი ადგილობრივ მოსახლეობასა და პოლიტიკურ ელიტას შორის, ის მან შეძლო სწორედ გადასახადების მოხსნა მუსლიმი თემისათვის, რომ ეს მოხდა მხოლოდ მას შემდეგ სამწუხაროდ, რაც ათასობით მუსლიმმა დატოვა აჭარა და გადაიხვეწა თურქეთში 78-19 წლებში, სადაც სერიოზული როლი ითამაშა სწორედ ასეთი ტიპის სტრუქტურული ძალადობის ფორმებმა, რომელმაც მოტივაცია გაუკეთა სწორედ ამ მიგრაციას, რომელსაც დღეს ჩვენ მუჰაჯირობას ვეძახით და ამ ადამიანებს ვეძახით მუჰაჯირებს. ამიტომ დიახ, გეთანხმებით, არ ვიცი ხა ცოტა გამიგრძელდა, მაგრამ გეთანხმებით, რომ ეს იყო ერთგვარი გაქცევა ერი
ერინ სახელმწიფოს ნაციონალისტური დისკურსიდან ალბათ და იმპერია აძლევდა გაცილებით უფრო ფართო სპექტრს იდენტობის გამოხატვისა და თან ოსმალურ იმპერიას კიდევ უფრო ანუ ამას კიდევ თავისი კულტურული საფუძვლები აქვს როგორ იყო ოსმალური იმპერია თვითონ აწყობილი ასე ვთქვათ და სწორედ რელიგიური თემების მიხედვით იყო აწყობილი ოსმალური იმპერია, ამიტომ შესაბამისად თავს გაცილებით უფრო კომფორტულად გრძნობდნენ ამ კონტექსტში. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოხსენებისთვის, თამთას და მეორე თამთასაც. აი ღირსების ამ სიტყვის შესახებ პირველად, რაც მე არ ვარ სოციოლოგი და ზოგადად ვკითხულობ ხოლმე თეორიებს, უცებ გამახსენდა აპიას წიგნი, როდესაც როგორ ხდება ღირსების ზნეობის რევოლუციები, ხო? და იქიდან გამომდინარე, იქ ცოტა ეხა უკვე ჩვენთვის უფრო ნათელი გახდა, როგორც ვთქვათ, არა ამ საკითხით საკითხში ექსპერტიზის მქონე ადამიანისთვის ეს თემა. უბრალოდ მე მაინტერესებს ახლა ჩემი შეკითხვა ცოტა სხვა კუთხით არის. იკვლევდი, იყავი ერთი წელი აჭარაში და თქვათ შეამჩნიე და ახლა საუბრობდი ჩაგვრაზე, რომელსაც თქვათ მუსლიმური თემი განიცდის. ეს ჩაგვრა უფრო რო და აი გენდერზედაც რო და ვისაუბროთ, აი უფრო ხარ ვლინდება ქალებში და ქალებზე, ან მუსლიმ ქალებზე და მაგალითად ისევ და ისევ აი გენდერის კუთხით რო გვითხრა თქვათ მუსლიმ კაცებთან შედარებით თქვათ რა პოზიციაზე არიან თქვათ მუსლიმ ქალები. მადლობა ყველაფრისთვის, რაც ლაპარაკეთ. ანუ ეს ანთროპოლოგიური ნაწილი საინტერესოა, მაგრამ მე უფრო მაინტერესებს თქვათ პოლიტიკურ დონეზე რა ხდება აჭარაში, ანუ გარდა იმისა რაც გაქვთ ნაკვლევი იქ ცხოვრების განმავლობაში, რა პოლიტიკური მოლოდინებია ზოგადად და რა ანტაგონიზმები რაც შეიძლება მოიცვას თქვათ რაღაცა ემანსიპატორულმა ჰეგემონიურმა პოლიტიკურმა პროექტმა, ხო? იმიტომ რომ თქვათ გვაქვს მუსლიმური კომუნიზმის გამოცდილება და პრინციპში მაგ გამოცდილება შეგვიძლია უწოდოთ ინდუსტრიული კოლონიალიზმი და ეს გამოცდილებები რო არ გამეორდეს, და თქვათ იქნება რაღაც ახალი პოლიტიკური პროექტი, რა პოლიტიკური ცენტრი, რა თქვათ პრობლემური ცენტრები ან ანტაგონიზმები ამ თემში რაც შეიძლება მოიცვას გარკვეულმა პოლიტიკურმა პროექტმა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო მოხსენებისთვის. თქვენი ეს ანთროპოლოგიური ნაწილი ძალიან საინტერესო იყო და ძირითადად მოკლედ ამ ბებერიანულ მასთან დავაკავშირე სტატუსი, ღირსება და ესე შემდეგ. მე მაინტერესებს აი ცოტა მარქსისტული პერსპექტივით რა შევხედოთ, რა როლს თამაშობს ამ ჯგუფებში მუსლიმურ თემში მათი ეკონომიკური მდგომარეობა და კლასობრივი სტატუსი და ესე შემდეგ. და რა როლი გადადის აი ამ ნაწილზე მათ მარგინალიზების მხრივ და ესე შემდეგ. იმიტომ რომ როგორც ეს იდენტობის პოლიტიკა ძალიან საინტერესოა, ასევე საინტერესო მგონია მე აქ სოციოპოლიტიკური და ეკონომიკური ასპექტები. მადლობა. შეკითხვას უბრალოდ განვაცხობ. თქვა დომინანტ ჯგუფში, თუ არვიცი არის თუ რა დომინანტ ჯგუფი, მაგრამ თუ ვიტყვით რა ძალაუფლება დომინაციის ამბავზე, მაინტერესებს თქვა იგივე თურქული კაპიტალის ინტენსიური შემოსვლა აჭარაში და თქვა იგივე ხშირად აჭარა მუსლიმებს სწორედ თურქებს უწოდებენ ადგილობრივი ქრისტიანები. თქვა აი ეს პროცესი ხო არის კიდევ ერთი მოტივატორი, რაც ამ ჯგუფის მიმართ თქვა გაუცხოებას და აგრესიას იწვევს, იმიტომ რომ ასოცირდება მათ შორის თქვა თურქულ კაპიტალთან და თქვა იმ პოლიტიკასთან, ეკონომიკურ და სოციალურ პოლიტიკასთან, რასაც იწვევს ინტენსიურად ამ თურქული ინვესტიციების და კაპიტალის. გენდერი იყო პირველი კითხვა, თქვენ გენდერის კითხვა, გენდერზე კითხვა. სხვათა შორის, ჩემი კვლევა ხარ გენდერის მიმართულებით არ ჩამიტარებია, მაგრამ რა თქმა უნდა, რაღაცა ზოგადი ტენდენციები ხა მე არ დავიჟინებ, რომ ხა ზუსტად ვიცი რა ხდება მაგ მიმართულებით, მაგრამ ზოგადი ტენდენციებზე შემიძლია გესაუბროთ. რა თქმა უნდა, ხა არამხოლოდ მუსლიმ ასე ვთქვათ მუსლიმი უმცირესობა, რომელიც გადის სწორედ აი ესეთი ტიპის ჩაგვრას, ნაწილობრივ ჩაგვრას, რომელზეც მე ვილაპარაკე, განიცდის მუსლიმ თემში ქალი, განიცდის გაცილებით უფრო მეტ წინააღმდეგობებს სოციალურ ცხოვრებაში თქვათ და
პოლიტიკურ ჩართულობაში, ვიდრე მამაკაცი და ეს არამხოლოდ მუსლიმ თემს ეხება, არამედ დომინანტ ქრისტიანულ თემშიც იგივე პრობლემები გვაქვს, ასე რომ შესაბამისად შეგვიძლია რაღაცა ფაქტიურად კალკირების მეთოდით გადავიტანოთ. უბრალოდ იქ ალბათ ეს ყველაფერი უფრო ინტენსიფიცირებულია, სწორედ კიდევ დამატებითად იმ სტატუსიდან გამომდინარე, რასაც მუსლიმი ქალი, მუსლიმი ქართველი ქალი ატარებს დღევანდელ ერი სახელმწიფოს კონტექსტში. უბრალოდ ერთი ისტორია მახსენდება ქალთან დაკავშირებით, როდესაც ის ამბობს, რომ პირველ რიგში რაც ძალიან საინტერესოა, აი ქალ და გენდერის მომენტი. მუსლიმი მამაკაცი საჯარო სივრცეში გაცილებით უფრო სეკულარულია, ვიდრე მუსლიმი ქალი. აი ეს შეგვიძლია, ეს შემიძლია გენდერის თვალსაზრისით და ეს საბჭოთა კავშირის დროსაც ასე იყო, იმიტომ რომ მუსლიმ მამაკაც უფრო მეტად უხდებოდა საჯარო სივრცესთან ურთიერთობა. ის იყო ჩართული სხვადასხვა, თქვათ, იგივე სოფლებში რო ახვიდეთ და საბჭოთა გამოცდილება გამოკითხოთ მამაკაცებს, მას უხდებოდა პერფორმანსი საკუთარი იდენტობის საჯარო სივრცეში, იმისათვის რომ დაეტკიცებინა, რომ ის იყო რაღაცა, თქვათ, და ის მუშაობდა შეიძლება სოფლის გამგებლად, სკოლის მასწავლებლად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სადაც მას უნდა მოეხდინა სწორედ აი ამ კულარობის თუ ათეიზმის, ასე ვთქვათ, პერფორმანსი საჯარო სივრცეში. მაშინ, როდესაც ქალი საჯარო სივრცეში არ იყო ასე წარმოდგენილი და დღესაც არ არის მუსლიმი ქალი საჯარო სივრცეში წარმოდგენილი, ისევე როგორც მამაკაცი, მაგრამ უფრო ქალი, და შესაბამისად რახან მას უწევდა უფრო საშინაო რეჟიმში ყოფნა ქალს, რელიგიურობა, მუსლიმური რელიგიურობა ქალის კონტექსტში უფრო არის შენარჩუნებული აჭარაში. ანუ ის ტრადიციები, რელიგიური ტრადიციები, ის თქვათ ცოდნა რელიგიური, რომელიც თქვათ დღეს აჭარაში საბჭოთა კავშირიდან ერგო დღევანდელ მუსლიმ თემს, ფაქტიურად ქალის გადაწოდებულია, იმიტომ რომ ის აი ამ ფარულ პრივატულ კონტექსტში ინახავდა ხოლმე ტრადიციებს. და ერთი მაგალითი მახსენდება, როდესაც ერთი სოფელში ერთ-ერთი მამაკაცი, რომელიც იყო სოფლის გამგებელი საბჭოთა კავშირის დროს და მისი ქალი იყო, მისი ცოლი იყო ძალიან ისეთი მიძღვნილი მუსლიმი ქალბატონი და ამ მამაკაც ევალებოდა სოფელში აღერიცხა ის ადამიანები, რომლებიც მიდიოდნენ ხოლმე სოფელში დაკეტილ მეჩეთში და ნუ თქვათ ქონდათ რაღაცა რელიგიურობის გამოხატვის ასე ვთქვათ მცდელობები ერთგვარი, ხო? და მას უნდა აღერიცხა ეს ადამიანები, რომლებიც თუნდაც ჩუმად რელიგიურად ცხოვრობდნენ. და სასაცილო ის იყო, რომ სახლში მისი ცოლი იყო პირველი იმ სოფელში, რომელიც რელიგიურად ცხოვრობდა და რომელიც ინახავდა მარხვას და რომლის ფაქტიურად დამალვასაც ცდილობდა ეს მამაკაცი საჯარო სტრუქტურების სადმი. ამიტომ ქალის როლი რელიგიურობის თვალსაზრისით გაცილებით უფრო დიდია აჭარაში, ვიდრე მამაკაცის. თუ ეს იყო თქვენი კითხვა, ნაწილობრივ გავეცემებული. ჩემი ერთ-ერთი კვლევის ერთ-ერთი ნაწილი სწორედ შეეხებოდა ეკონომიკურ საკითხებსაც, განსაკუთრებით ურბანულ საკითხებთან დაკავშირებით. და ერთ-ერთი თემა იყო ის, რომ აჭარაში, ალბათ იცით, არის პრობლემა იპოთეკური სესხების და ზოგადად ბანკთან ურთიერთობის, არამხოლოდ აჭარაში, მთელ საქართველოშია, მაგრამ ნუ აჭარაში ეს დაკავშირებულია ტურიზმის ბიზნესთან, რომელიც 2008 წელს ჩავარდა და რომლის გამოც ძალიან ბევრმა ადამიანმა დაკარგა სახლები, ან არის სახლის დაკარგვის პირას ამწუთას. ეკონომიკური მომენტიც აქ ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ იმ ადამიანებთან, ის ადამიანები, რომლებიც თქვათ გაქრისტიანებულ აჭარლებთან ჰქონდა ურთიერთობა, რომლებსაც ჰქონდათ მსგავსი პრობლემა იგივე ბანკთან, იგივე თავის გამოსახლების სტრუქტურებთან და ასე შემდეგ, გაცილებით უფრო მეტი მექანიზმი ჰქონდათ საკუთარი კრიზისის მენეჯმენტის, ვიდრე მუსლიმ თემს, რა თქმა უნდა. რატომ? იმიტომ რომ მაგალითად მე დავესწარი გამოსახლებების სერია, სადაც მღვდლები იღებდნენ მონაწილეობას და ასე ვთქვათ, აჩერებდნენ გამოსახლებებს, მღვდლები იყვნენ მომლაპარაკებლები ფაქტიურად საბანკო სისტემასა და
ადგილობრივ მოსახლეობას შორის. რა თქმა უნდა, ეს არ ვრცელდება, არ ვრცელდებოდა მუსლიმ თემზე, ხო? იგივე ტიპის მოლაპარაკებებს აწარმოებენ ხანდახან მღვდლები ხოლმე სახელმწიფო სტრუქტურებთანაც კი. შესაბამისად, ამ დიდი პროექტიდან ნეოლიბერალური ეკონომიკური პროექტიდან, რომელშიც ტურიზმმა ძალიან დიდი როლი ითამაშა, 2000, არ ვიცი, რომელი წლიდან დაიწყო ეს ფერი პროპაგანდა ტურიზმის, აი სწორედ ასეთი ტიპის ეკონომიკური, თქვათ, დისბალანსი და ასიმეტრია გამოიწვია აჭარაში, სადაც თქვათ, სადაც მუსლიმ თემს გაცილებით უფრო ნაკლები შესაძლებლობა აქვს საკუთარ ფინანსურ და სოციალურ სტრუქტურებზე კონტროლისა, ვიდრე გაქრისტიანებულ თემს. ეს შემილე და შესაბამისად ემანსიპაცია და ემანსიპატორული მოძრაობა, მე მგონია, რომ ემანსიპაცია უნდა დაიწყოს აი ასეთი ფინანსური ინსტიტუციებთან ურთიერთობით და თუ მე ამის ძალას ამწუთას ვერ ვხედავ აჭარაში, მართალი გითხრათ, და ვერც საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან დიდი ძალა აქვს ფინანსურ სტრუქტურებს ბევრი მიმართულებით ჩვენს საზოგადოებაზე, მაგრამ თუ მომინდებოდა რომ ყოფილიყო ემანსიპატორული მოძრაობა, აი ამ მიმართულებით შევხედავთ იმას. თამთა, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო ჩემი მოსმენა და ეს ორი კითხვა მაქვს ძირითადად შენთან. ერთი ეხება აი შენ რაც გამოყენე ძალიან საინტერესოდ შეაჯამე ეს მიკუთვნების პოლიტიკა, როგორც აფექტური პოლიტიკა არსებითად და როგორ გამოიყენებოდა ეს საქართველოში, ესე ვთქვათ, უმრავლესობის წარმომადგენელი ჯგუფების მიერ უმცირესობის. მაგრამ აი მაინტერესებს გაქვს თუ არა აიმავე კვლევის კონტექსტში ყურადღება გამახვილებული იმაზე, თუ საპასუხო რეაქციებში ისე მუსლიმი თემის მიერ როგორ გამოიყენება თუ არა იგივე ტიპის აფექტური პოლიტიკა. ანუ აი რამე მე რომ გისმენდი შენ ძალიან ბუნებრივად გამიჩნდა მოლოდინი, რომ იყოდი რაღაცას იმაზეც, რომ მეორე მხრიდანაც ეს ადამიანები, რომლებიც ინათლებიან, არიან საინტერესო სირცხვილის და აფექტების ასე ვთქვათ, სუბიექტები იმ მხრივ, რომ როდესაც ტოვებს ის მუსლიმ თემს, წარმომიდგენია, რომ იგივე ტიპის აფექტური დინამიკა იქნება იქიდანაც. აი ესეც ასე მგონია იქნება საინტერესო. ანუ ისევ მე მინდა ვთქვა, რომ ეს ემოციების პოლიტიკას, რასაც უწოდებენ, და ძალიან ბევრი არის ამაზე საინტერესო დაწერილი, ემოციის პოლიტიკა, როგორც მიკუთვნების პოლიტიკის ნაწილი, აუცილებლად ყოველთვის მხოლოდ უმრავლესობის ჯგუფების მიერ არსენალი არ არის და არის ასე ვთქვათ ეს ორმხრივი რეზისტენციის არსენალში შეიძლება იგივე შედიოდეს და ამ მხრივ ეს როგორ იქნებოდა, მაინტერესებს აი ამ კონტექსტში. და მეორე კითხვაც მაქვს, თუ შეიძლება. ეხლა მე ვფიქრობ, რომ ამასეთი კითხვების დასმა არ უნდა შეგვეშინდეს სუბიექტურობაზე, როცა თქვი. მეც აბსოლუტურად გეთანხმები, რომ არ არის მართალი, ასე ვთქვათ, ლიბერალური მანტრა, რომ რელიგია ისეთი თავისუფალი არჩევანია ადამიანების, რომ მათ უნდა აუცილებლად შეეძლოთ დისტანცირება და მისი ემოციების გარეშე კრიტიკის მოსმენა. ეს არის აბსოლუტურად სწორი აი სუბიექტურობაზე, ისლამისაზე, მურზე, როცა ამბობდი. მაგრამ მაინტერესებს მართლა თუთა თეორიული კითხვა, იგივე ხუარში არა რამდენად სწორი იქნება, ვიფიქროთ, რომ ეს არის ესეთი ესენციალური ისლამური თავისებურება, ვთქვათ, ხო არ არის შესაძლებლობა, რომ მართლმადიდებლობის კვლევა მათს რაღაცა ესეთი მიგვიყვანოს. რა თქმა უნდა, ჩვენ უფრო გვაშინებს ხოლმე ახლო პოლიტიკური შედეგები, მაგრამ ესეთი თეორიული კითხვები ჩემი აზრით არის საინტერესო დასასმელი. აი ეს ჰენკელი ახსენე, ხო, მე არ ვიცი მისი კვლევა, მაგრამ ბევრი სხვა ავტორი ამაზე წერს, თქვა, ზუსტად იმ დროს, როდესაც აი დანიური კარტების შემთხვევაზე წერდა და აი ეს როგორ არის, რამდენად სპეციფიკურად ისლამურია ეს მაინც და მაინც, და არ შეიძლება ვფიქროთ, რომ იგივე ტიპის სუბიექტურობა ან აუცილებლად მართლმადიდებლობის დამახასიათებელი, ან ახლა ნასაზრდოები შეიძლება დავინახოთ სხვა რელიგიებშიც. თუ გავიგე შევეცდები რომ ეს უპასუხო. თამარ, თუ გავიგე შეიძლება რომ თუ შემიძლია. უბრალოდ მეორე შეკითხვა, ჩემს რაც საინტერესო, უბრალოდ არ ვარ დარწმუნებული, რომ სწორედ გავიგე და მგონი თამთასაც აქვს ანუ რამდენად სწორედ გავიგე და თუ შეიძლება რომ უფრო დააზუსტოთ თამარ და ანუ აი ეს სუბიექტ ჰენკელი ახსენა თამთამ, ხო? რომ ისლამის
სუბიექტისთვის არის დამახასიათებელი ის, რომ მათ აუცილებლად განსაკუთრებული დამოკიდებულება უნდა ჰქონდეთ თქვათ თავიანთ რელიგიურ სიწმინდეებთან დაკავშირებით. არის დამოკიდებულებაზე არის, ანუ ჰენკელი და სხვა ავტორებიც მათ შორის ეხა იქ არიან საბა მაჰმუდები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? ისინიც წერენ იმაზე, რომ ანუ ისლამური სუბიექტურობაზე წერენ და რა თქმა უნდა ეს არ შეიძლება განვითილოთ როგორც სინგულარული მოვლენა, ხო? რაზეც ჩვენ შევთანხმდებით დარწმუნებული ვარ. უბრალოდ ესენი ეყრდნობიან იმ მუსლიმური თეოლოგების კონკრეტულ თქვა ანალიზ ადამიანის სუბიექტურობის შესახებ რაღაც კონკრეტული მუსლიმური თეოლოგიის მოძღვრებებს იყენებენ იმისთვის რომ ახსნან თქვა როგორ ხედავს აი თქვა დანიელი მოლა კონკრეტული მოლა რომელსაც კონკრეტული თეოლოგიური თქვა განათლება აქვს მიღებული ამ კონკრეტულ კონტექსტში როგორ ხედავს ის სუბიექტურობას ხო და ის ხედავს სუბიექტურობას როგორც მოწყვლას გარე სამყაროს სტიმულების მიმართ და შესაბამისად მისი ცდუნება გარე სამყაროსგან უფრო ადვილია ანუ უბრალოდ სუბიექტურობას ახედა. რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელია ჩვენ ვილაპარაკოთ ამაზეც მართლმადიდებლურ კონტექსტში, როგორ ხედავს მართლმადიდებლობა სუბიექტურობას. უბრალოდ ამ შემთხვევაში ჩემი მიზანი იყო რომ დამეპირისპირებინა ისლამის აი ამ კონკრეტული თეოლოგიური ინტერპრეტაციისა და ლიბერალური საზოგადოებებში სუბიექტურობის გაგების ცნებები, ასე ვთქვათ, ხო? სადაც სუბიექტურობა გაცილებით უფრო თვითმყოფადია და უფრო სწორად მოეთხოვება რომ იყოს თვითმყოფადი და არ იყოს მოწყვლადი გარე სტიმულების მიმართ, რაც ჩემი აზრით უტოპიაა თავისთავად, ხო? ეს რაც შეეხება ამ კითხვას. პირველი ესა კითხვა იყო რამდენად ანუ ხო, ეს აფექტზე რაც გამიშვი, ხო, და ემოციების პოლიტიკა და ნუ ჩემი დისერტაცია სწორედ აფექტის თეორიის, ასე ვთქვათ, რაღაცნაირი ცდელობაა რომ გამოვიყენო ანთროპოლოგიაში. ხშირ შემთხვევაში საკმაოდ რთულია, სხვათაშორის ამის გასაგებენაზე და ეს არტიკულირება, იმიტომ რომ ითვლება რომ უფრო რაღაცნაირი ესეთი ცოტა ესეთი თვითონ აფექტის თეორია იქცა ცალკე რელიგიათ ახლა ამ ბოლო დროს. მაგრამ რაც შეეხება თვითონ ეს გაქრისტიანებული თემი, რომელიც იწყებს ცხოვრებას ახალ რეალობაში, თქვათ, ხო? აქ მე მაქვს რაღაც ნაწილი, თქვათ, ჩემს ნაშრომში ლაპარაკი იმაზე, როგორ იწყება უკვე როცა ვთქვათ მუსლიმ აჭარელს უწევს აი ამ საჯარო სივრცეში საკუთარი თავის დამკვიდრება იმით რომ ხშირად სხვათა შორის დამალოს საკუთარი იდენტობა როგორ ინაცვლებს ანუ როგორ საჯარო სივრცისა და პრივატული სივრცის ცნებები რაღაცნაირად რევერსირებულია როგორ ხდება პრივატული სივრცე დამალვის იდენტობის დამალვის სცენად და რატომ? როდესაც აჭარელი მუსლიმი ახალგაზრდა ინათლება, თქვათ ქრისტიანულად, მის ოჯახის წევრები ისევ მუსლიმებად რჩებიან, თქვათ ბებიები და ბაბუები, თქვათ მშობლები, ხო? და მშობლებთან და ბებიებთან და ბაბუებთან ექნებათ, რა თქმა უნდა, იდენტობის კრიზისი უკვე ოჯახში, ხო? და მე მაქვს უამრავი შემთხვევა დაფიქსირებული, როდესაც შვილები მალავენ საკუთარ ნათლობის ისტორიებს, შესაბამისად აქ უკვე მოდის სხვა აფექტური დინამიკა, რომელიც დაკავშირებულია იმასთან, რომ რაღაცა უნდა დამალო, შეფუთო და სხვანაირად რაღაცა პერფორმანსის თუ სწორად გავიგეთ თამარ შენი კითხვა და თუ სწორად უპასუხო. ეს შემიძლია გიპასუხოთ? დიდი მადლობა, ისმით, ხო? ეკონომიკაზე მინდოდა მეკითხა და ნაწილობრივ თამარმა დამასრო და უკვე ეკითხა, მაგრამ მაინც დავაზუსტებ კითხვას. რა შეიძლება გითხრა უშუალოდ მუსლიმ სასულიერო ფენაზე და მის ეკონომიკურ სტატუსზე, აი რა საკეთებენ, რა არის მათი მთავარი შემოსავალი და ასე შემდეგ. მეორე კითხვა შეეხება უშუალოდ მარგინალიზაციას და აი სანამ მიკროფონი მომივიდა და მანამდე პრინციპში ცოტათი გაეცი პასუხი. ბათუმში ვიყავ ჩასული ზუსტად
აპიას ღირსების კოდექსის ციგნზე სადისკუსიოდ და იქიდან იყვნენ მაღალმთიანი აჭარიდან ახალი გაქრისტიანებულები და ცოტა ეჭვის თვალი თუ უყურებ, მაგრამ ყველა შემთხვევაში მაინც საინტერესო იყო განცხადებები იმის შესახებ, რაც მათ გააკეთეს, რომ აი იმ მუსლიმურ სოფლებში, სადაც ისინი ქრისტიანებად ინათლებიან, შემდეგ ძალიან დიდი პრობლემები ექმნებათ. ასე რომ აი მარგინა უმცირესობაში კიდევ შიდა მარგინალიზაციის შემთხვევებზე კიდევ რომ მეტი უკაცრავად ნაწილი გამოიყენება. ხო, ანუ მუსლიმურ ინათლებიან, სადაც ინათლებიან ახალგაზრდები ძირითადად ისინი რამოდენიმეს მაგალითად მოუწია სოფლის დატოვება. ანუ ამ უმცირესობაში მარგინალიზებული უმცირესობაში კიდევ მარგინალიზაციის პროცესები როგორ მიმდინარეობს, აი ეს ძალიან საინტერესოა და სხვათაშორის აი ეს უშუალოდ ფრაზა ძალიან მსხვენია მონათული არ ვარ უდეში მოვისმინე ასევე კათოლიკესგან. ეგაც ზუსტად იგივე განწყობებია. ბალთა ეგ საინტერესოა კათოლიციზმი რახან ახსენე, იმიტომ რომ პირველად რაღაც ამ ჩემი კვლევის პრეზენტაცია მომიწია თავისუფალი უნივერსიტეტის ფარგლებში და იქ ერთ-ერთმა ადამიანმა დამისვა რომ ეს სირცხვილი მეც რელიგიური უმცირესობა ვარ, მაგრამ სირცხვილის გძნობა არ გამაჩნია ამასთან დაკავშირებით. და ნუ მე აღმოჩნდა რომ კათოლიკურ რელიგიურ უმცირესობას მიეკუთვნება და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში სხვადასხვა ისტორიული კონტექსტებია კათოლიციზმს საქართველოში და ისლამს, ხო? და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს განსხვავება, რომ რა კონტექსტში ხდება სწორედ ამ სირცხვილის ცნების კულტივირება და არ ვიცი თქვენ შემთხვევაში რა იყო, მაგრამ მაგ გონია რომ სხვა მოტივები და სხვა რეალობა და ონტოლოგია კათოლიციზმი. ხო, ხო, უბრალოდ ხო, აი ეს იქნება აბსოლუტურად სხვა რამ, კონტექსტუალურად სხვა რამ. მეორე რაც შეხება ხო მარგინალიზირებული ჯგუფების მარგინალიზაციას შიგნითვე, ნუ ეს ნაწილობრივ ოჯახების მაგალითად მოგიყევით რომ ხდება რაღაც იდენტობის დამალვა ერთის მხრივ. მე ერთი მაგალითი მაქვს, მხოლოდ ერთი მაქვს, მაგრამ ძალიან საინტერესოა ჩემთვის. ახლა მე რახან ეთნოგრაფიაზე ორიენტირებული მკვლევარი ვარ, ამიტომ მაგალითებით მინდა რომ ვილაპარაკო ხოლმე. როდესაც მონათლული მუსლიმი, ანუ ქრისტიანი ვათ მონათლური მუსლიმი ბიჭი, რომელიც სწავლობს ხიჭაურის უნივერსიტეტში. და ეს უნივერსიტეტი თავისთავად ძალიან საინტერესო საკვლევის სივრცეა, იმიტომ რომ ნუ აი საოცრებები ხდება, ძალიან მართლა საინტერესო რაღაცები ხდება იქ, ნუ და ფიქსირე უამრავ თქვათ რელიგიურობისა და ძველბიჭობის თემების თქვათ გადაჯაჭვა ერთმანეთთან და სწორედ აი ამაში იყო ეს ბიჭი, ამაში მონაწილეობდა, როგორ მიყვებოდა, როგორ ამყარებს წესრიგს მაშინ რა ქვია უნივერსიტეტში საკუთარი მღვდლების საშუალებით და მღვდლები იღებენ ამაში მონაწილეობას და ეს კარგი ბიჭობის ინსტიტუტი და ასე შემდეგ აბსოლუტურად კულტივირებულია შიგნიდან. საოცარ ეს იყო ერთ-ერთი ძალიან საინტერესო, როცა მღვდელი ფაქტიურად არა რაღაცა რელიგიური ჩარჩოების საშუალებით ცდილობს კონკრეტული პრობლემის თქვა კონფლიქტის მოგვარება სტუდენტებს შორის, არამედ კარგი ბიჭობის თქვა ტერმინებში ხდება კონფლიქტების მოგვარება და ეს ბიჭი იყო ამის ნაწილი. ანუ და ეს იყო ანუ მისთვის რაღაც თვალსაზრისით ქრისტიანობა, ანუ მუსლიმი იყო, ქრისტიანობამ ამაში ჰპოვა განსხეულება. აი ასეთი ტიპის პრაქტიკაში, ხო? რაც რაღაც თვალსაზრისით ალბათ საკუთარ თავთან, ეხა მე ესე ფსიქოთერაპევტულად არ ჩავძიები ვარ ამას, მაგრამ საკუთარ თავთან უქმნიდა მორალურ დილემებს მე როგორც ხვდები, ხო? და საბოლოო ჯამში ძალიან საინტერესოა ეს ის, ამ მე თვითონ ვეღარ შევხვდი ამ ბიჭს, მაგრამ დედამისთან მაგ დღემდე ურთიერთობა მოხდა ისე, რომ ამ ბიჭს დაემართა ძალიან ისეთ ასაკში, 24 წლის ასაკში ეპილეპტიური შეტევები დაეწყო. და ეს ეპილეპტიური შეტევები, ნუ ისეთი ეპილეპტიური შეტევები, რომ ნუ ეგონათ რომ აღარ გადარჩებოდა და ერთ-ერთი შეტევის დროს დაესიზმრა მისი მუსლიმი ბიძა, რომელიც ეუბნებოდა რომ შენ ისეთ რაღაცაში ცხოვრობ, ისეთ რელიგიურ კონტექსში ცხოვრობ, რომ ასე გაგრძელდება სანამ არ დაუბრუნდები მუსლიმობას. და ეს ბიჭი, მიცი რომ ეხა ძალიან ოკულტურ ისტორიას გიყვებით, მაგრამ ნუ მართლა ასეთი ამბავია, ეს ბიჭი მოინათა, ეს უბრალოდ ჩააბარა მთელი ეს თავისი მონათვრეები და ასე შემდეგ მიიტანა და ჩააბარა და დაუბრუნდა ისლამს. და ეს არის ერთადერთი შემთხვევა, როდესაც მე შემიძლია გელაპარაკოთ იმაზე, რომ აი გაქრისტიანებული მუსლიმი დაუბრუნდა ისლამს და ცხოვრობს გაცილებით უფრო კომფორტულად ეხა საკუთარ თავთან. თუმცა არა, იცით რა არის, მე ზოგადად აი ამ იმას რა ქვია
ტრანსცენდენტული სენტიმენტების გაქილიკება არ მეყვარს, იმიტომ რომ მგონია რომ ის რა მისი ონტოლოგია იყო ეს, მას ჯერა რომ ასე მოხდა და ეს მისი რეალობაა და ეს რეალობა ჩვენ თუ არ დაუშვით ისეთი ფორმით როგორიც არსებობს, მაშინ ჩვენ ვერაფერზე ვერ ვიმსჯელებთ. მე მოგს ასეთი კითხვა, თქვენ რო ახსენეთ ეს მამაოების შემთხვევა, ხო, პრინციპში ეს მოლაპარაკებები ამ საბანკო ინსტიტუტებზე ხდებოდა არაფორმალურ დონეზე და მე მახსენდება ესეთი საინტერესო ანთროპოლოგიური კვლევა არის პალესტინის, ანუ ცხადია რომ ესეთ პირდაპირ პარალელს არ ვაულებ ამასთან, მაგრამ იქ არის საუბარი იმაზე, რომ ერთი მხრივ პალესტინელების პირდაპირი ჩაგვრა ხორციელდება, ანუ ბომბავენ, ძალადობენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე მხრივ არის ძალიან ძლიერი არაფორმალური ქსელი, ანუ ბიუროკრატიაში გაჭედვა, როდესაც ამათ რაღაც პრობლემა აქვს, რაღაც მანქანის შეკეთებისას ვთქვათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ სინამდვილეში მე მგონია, რომ ის ჩაგვრა, რომელზეც თქვენ ახლა ლაპარაკობთ, არის უფრო მეტად აი ესეთი არაფორმალური ჩაგვრა და სინამდვილეში, ანუ თუნდაც აი ეს მომენტი, რომ აი პოლიტიკურ პროექტზე იყო საუბარი და ნელ-ნელა რომ ICC პოპულარული გახდა ამ ადამიანებს შორის, არის გამოწვეული ამითი, რომ ისინი ჩაგრებენ არაფორმალურ დონეზე, იმიტომ რომ სახელმწიფო პრობლემატური ის არის ჩვენ წინადადება, რომ ICC პოპულარული გახდა. არა, ნუ ძალიან მინიმალურ დონეზე ვთქვათ, რა, პოპულარული გახდა არა, ვიღაცა სამი კაცისთვის გახდა, თუნდაც პოპულარული რა. ანუ მე მგონი ამისი პრობლემა არის არა იმ დონეზე, რომ სახელმწიფო რას ამბობს, ხო? არამედ იმ დონეზე, რომ არაფორმალურად ამ ადამიანებს ექნებათ პრობლემები და მე მგონია, რომ ანუ სინამდვილეში მარტო რომ უთხრა რო აი ვთქვათ შენ აი საბანკო პრობლემები მოგეხსნება და ასე შემდეგ, ანუ ეს ხალხი ამას აღარ შეჭამს რა, იმიტომ რომ იციან რომ ხო სახელმწიფო ეუნება, რომ თქვენ და ქრისტიანები ხართ თანასწორები, მაგრამ მათი პრობლემები არის ყოფითი პრობლემები, ყოველდღიურობის პრობლემები რა და იგივე არის აი საინტერესო მაგალითი იყოს კაი ბიჭობის და რაღაცის მაგალითი, იმიტომ რომ აი სინამდვილეში ხო ეს კაი ბიჭობა და ეს რაღაც გარჩევის მომენტი აი მინახავს რა აჭარაში ეგეთი სიტუაცია და არის როგორ რომ შენ მუსულმანი ხარ, მე ვარ ქრისტიანი, მაგრამ ეს საერთო ველი არის რაღაცა ეს ქურდული ცხოვრების ველი, რომელიც ჩვენ გვაკავშირებს და აქ როგორც კაცებმა უნდა ვილაპარაკოთ რა ან რაღაც. მაგრამ ამისი ერთი მხრივ ამისი არტიკულირება ხდება ფორმალურად, მაგრამ არაფორმალურად სინამდვილეში იგივე იგულისხმება რა, რომ შენ მუსულმანი ხარ და დაიჩაგრები აუცილებლად იმ სიტუაციაში რა და მე მგონია რომ ანუ ყოველთვის როდესაც საუბრობთ აი ამ ძალაუფლების პრობლემაზე, ხო, ანუ უნდა ვისაუბროთ აი ესეთ რეალობა როგორია, არა უბრალოდ რეპრეზენტაცია ამისი, ხო, არა უბრალოდ რაღაც მიმართება ფორმალურად როგორ ხდება ინსტიტუტებთან, არამედ რეალობის გაანალიზებაზე და ჩვენ შემთხვევაში ამ რეალობას ძალიან დიდი კულტურული განზომილება აქვს, თუნდაც როდესაც ეკონომიკაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ მართმადიდებელი რომელიც ზის ბიუროკრატიაში არის ფუნდამენტალისტი და ფაშისტი, ცხადია რომ არაფორმალურად პრობლემებს შეუქმნის იმ მუსულმანს, მიუხედავად იმისა რომ ინსტიტუტთან შეიძლება თანაბარი იყოს ისევე როგორც რაღაც სხვა მართმადიდებელი არის რა. აი თავისი კომენტარი იყო და პრინციპში დავიწყე. გეთახვებით და ჩემ დისერტაციაში არაფორმალურ პრაქტიკებს ძალიან დიდი ადგილი აქვს დათმობილი, უბრალოდ ამ პრეზენტაციაში ვარჩიე რომ ესე წარმომედგინა ჩემი კვლევის შედეგები, თუმცა გეთახმებით და სწორედ ეს თემები რაც ვახსენე იგივე ღრუბლების ჩარევა, საბანკო სისტემასთან მოლაპარაკების პროცესი და ასე შემდეგ, ეს ჩემი კვლევის ნაწილი იყო და აქედან გამომდინარე და ძალიან დიდი ნაწილი, უბრალოდ მგონია რომ სირცხვილზე როგორც მარგინალობის კატეგორიაზე ლაპარაკი მნიშვნელოვანია ჩვენ საზოგადოებაში და იმ კონტექსტში, რომელშიც ეხა თან თქვენი ფორუმი მიმდინარეობს და კი, ამიტომ აბსოლუტურად გეთანხმებით და არ ვიცი ეხა სხვა კომენტარი, უბრალოდ მაგასთან ალბათ კავშირშია ესეც, რომ არაფორმალურობასთანაც ალბათ კავშირში მოდის, სწორედ ეს ფინანსური კაპიტალი და თქვათ როგორ არის ეს გადანაწილებული, ხო? და აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ სასაზღვრო ტერიტორიაა და ხშირად როცა ის ახსენებთ ხოლმე, რომ აი თურქები შემოვიდნენ და თურქები არის ხოლმე ეს სა სინამდვილეში, ეს არის ძალიან ისეთი ეკონომიკური კოლაბორაცია და ქართველ მუსლიმებს და მათ შორის ქრისტიანებს შორისაც, ქრისტიანებსა და თქვათ თურქ ბიზნესმენებს თუ წრილ ბიზნესმენებს შორის თქვათ, ხო? ამიტომ ეს ორმხრივად მომგებიანი მდგომარეობა, სადაც ბევრი არაფორმალური პრაქტიკებიც გამოიყენება მათ შორის თქვათ, არ ვიცი, ბევრი რაღაც შემიძლია დავახალოთ, ერთ-ერთი არის მაგალითად, ნუ არ მინდა ხოლმე ამ თემაზე ხშირად ლაპარაკი, მაგრამ ერთ-ერთი არის, რაც ასევე ჩემი დისერტაციის ნაწილია, სადაც თქვათ სახლების გაქირავება ხდება მუსლიმ, უბრალოდ თურქ სუჭინორებზე
მაგალითად გონიო ამის ძალიან კარგი მაგალითია, არაფორმალურად რა თქმა უნდა, იმისათვის რომ გადაიხადონ საბანკო კრედიტები ქართულ აჭარელმა, თქვათ მუსლიმმა და ქრისტიანმა თემმა, რომელიც გაბანკროტა 2008 წლის ომის შემდეგ. შესაბამისად აი ეს ეკონომიკური სარგებელი ორივე მხრიდან არის აქ, ხო? ერთის მხრივ თქვა ჩამოდის რაღაცა მარგინალიზებული თურქის უჭინიორი რაღაც პერიფერიულ გონიოში და ხსნის იმას ბორდელს თუ როგორც არის, არ ვიცი სწორად ქართულად და მეორეს მხრივ თქვა იმისთვის, რომელიც თქვა ბალებში იხრჩობა და გადასახადებს ფულს ვერ იხდის, არის ეკონომიკური შემოსავალი. ამიტომ სასაზღვრო ტერიტორიაზე ცხოვრება აი ამ ეკონომიკური კაპიტალის თქვა დასაგროვებლად უფრო არაა, უფრო თქვა ეკონომიკასთან აი ტრანზიციულ თუ გარდამავალ ეკონომიკასთან გასამკლავებლად ძალიან ეხმარება ადგილობრივ მოსახლეობას. Это скорее репрезентациули, вот, ის პრეზენტაციის თუ რეპრეზენტაციული მიმართულების საწინააღმდეგო, ამ შემთხვევაში შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ რეპრეზენტაციულად ეს ადამიანები ამბობენ, რომ თურქები არიან ესეთები და ესეთები, ძალიან ყოფით არაფორმალურ დონეზე ეს ორმხრივი სარგებლის ზონაა, ასე ვთქვათ, ფინანსური ზონა.